მუნიციპალური კინოთეატრის იდეა ისაა, რომ კარგი ფილმები ვნახოთ ერთი და მეორე მოხდეს ადამიანების სოციალიზაცია რა და რაღაც თემებზე გამორკვევის პრინციპი დაიწყოს რა. ანუ არაფერზე რო საერთო არ აქვს ერს, კულტურულ დონეზეც კი, მაგაზე რო წავიდეს საუბარი, მაგ პრობლემებზე საუბარი, ეგაა მნიშვნელოვანი, თორემ მუნიციპალური კინოთეატრი ჩემთვის მარტო კინოთეატრი და ფილმების ყურების პროცესი საერთოდ არ არის, რაც განასხვავებს ზუსტად ამ ტელევიზიისგან რა. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ლიტაგორას პოდკასტ საუბრები კულტურაზე, პოდკასტ რომელშიც ვიდეო პოდკასტ რომელშიც ვლაპარაკობთ სხვადასხვა თემებზე, რომელიც კულტურას იქნება ეს კინო, მუსიკა და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, რომ გარდა იმისა, რომ თქვენ შეგიძლიათ უყუროთ ვიდეო პოდკასტს, შეგიძლიათ ასევე მოусმინოთ მას კასტბოქსზე, აუდიო ვერსიას მოусმინოთ. დღევანდელ პოდკასტში ჩვენ ვისაუბრებთ ქართულ კინოზე, 2019 წლის ქართულ კინოზე და ზოგადად ქართულ კინოზე. რომელიც დაეფუძნება კინოფორუმს, რომელშიც მონაწილეობა მივიღეთ ჩვენ ყველა 4 ადამიანმა, აქ წარმოდგენილმა 4 ადამიანმა. ჩვენთან ერთად არიან ნინი შველიძე, კინომცოდნე, გიორგი გეთიაშვილი, სინიასტი და ალექსანდრე გაბელია, კინომცოდნე ასევე. როგორც უკვე ვთქვი, ცოტა ხნის წინ ბაკურიანში ჩატარდა კინოფორუმი, უკვე მე-13 წელს და ჩვენ ვისაუბრებთ ამ კინოფორუმზე და ამ კინოფორუმზე წარმოდგენილი ფილმების მაგალითზე განვიხილავთ ზოგადად ქართულ კინოს. მოდი პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ, ანუ მე-13 ტარდებოდა ეს კინოფორუმი წელს, მანამდე ქუთაისში, შარშან ქუთაისში იყო ჩატარებული და მანამდე ბაკურიანში. გიორგი იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც სამივე კინოფორუმს დაესწრო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ შარშან ჩვენ ასევე ჩავწერეთ პოდკასტი ამ თემაზე, გიორგისთან და ალექსანდრესთან ერთად, შეგვიძლია შარშანდელთან მიმართებაში დავიწყოთ საუბარი და ალექსანდრე, შენთან გადმოვალ პრინციპში პირველი კითხვით და როგორ ფიქრობ, რა იყო თუ არა სხვაობა წლევანდელ კინოფორუმს შორის, წლევანდელ და შარშანდელ კინოფორუმს შორის და რა იყო ყველაზე მეტად რა განსხვავდებოდა შენ, ან განსხვავდებოდა თუ არა საერთოდ ეს ორი ფორუმი ერთმანეთისგან? გამარჯობა პირველ რიგში, საერთოდ ფუნდამენტური განსხვავება ალბათ წინა ფორუმს და ამ ფორუმს შორის არ იყო, თუმცა ერთადერთი ის იყო, რომ დაემატნენ მოდერატორები და ფილმის დასრულების შემდგომ უფრო ქაოტური შედარებით არ იყო რა, იმიტომ რომ მოდერატორს შეეძლო რაღაც პირველი კითხვა თავის-თავზე აიღო და როგორც დასვავდა შეკითხვას იმ ხრივ განვითარებული იყო, თუმცა რა თქმა უნდა ეს ფურცელზე კარგად გამოიყურება, მაგრამ ხარვეზები მაინც იყო უშუალო დისკუსიასთან დაკავშირებით, თუმცა ისეც უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ წინასწარ ვიცოდით პრინციპში სად მივდიოდით და წინასწარ რჩევებიც ვკითხეს, როგორ უნდა განვითარდეს, თუმცა სიმართლე გითხრა მე არ მაქვს რაღაც ჩამოყალიბებული მოდელი. რეჟისორმა და კინოკრიტიკოსმა ერთ სივრცეში როგორ უნდა ილაპარაკოს ისე რომ არ გამოიწვიოს თუნდაც ის რაც ბოლო დღეს იყო, ხო? ხო, მე აქვე დავამატებ ერთ იმას, რომელიც შესავალში არ მithქვას პრინციპში, რომ ანუ გასაგები რომ იყოს იმ ადამიანებს, რომელმაც არიციან, ამ ფორუმზე იწვევენ რეჟისორებს, მსახიობებს, პროდიუსერებს, კინომცოდნეებს და ანუ კინოსთან დაკავშირებულ პრინციპში ადამიანებს, რომლებიც უყურებენ ანუ ავტორებს, რომლებიც ქმნიან და იმათ, ვინც აკრიტიკებს ამ ყველაფერს. დაახლოებით ეს. ხო, ანუ ეს ყველა ადამიანი იკრიბება ერთ სივრცეში და საუბრობს ახალ ქართულ კინოზე და ну აი რამდენად ეს ფორმატი მუშაობს, პრინციპში შენ თქვი, ხო? ნინი, შენ რას ფიქრობ? იყო რამე სხვაობა წლევანდელ და შარშანდელ ფორუმს შორის? პრინციპში ერთადი სხვაობა იყო უფრო საორგანიზაციო მექანიზმი, რასაც ვითავსებდით მოდერატორები. მიუხედავად იმისა, რომ ცელობა იყო, რომ თქვათ რაღაცა მეტად კრიტიკული ყოფილიყო და მე მგონი ცოტა მეტად კრიტიკული მაინც იყო. საბოლოო ჯამში დიდი სხვაობა ამას არ მოუწია. შენ პარამ შენს პასუხი. არა, არანაირად არ არის პროგრესი. ფილმებზე და კონტენტზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მაგრამ ანუ მაშინ შეკითხვა რომ დავსვათ რა უნდა გაკეთდეს, ხო, პროგრესი. ფორმატში არ არის დიდი პროგრესი, იმიტომ რომ ქონდა ახლა დისკუსიები, ქონდა ფილმის შემდეგაც საუბარი დროც ხო, მაგრამ მაინც არის რომ თავარი რაღაცები თქვენ რჩება ან ვერ ითქმება ისე ან რაღაც რა. აი ეს საინტერესოა, რეჟისორების იყოფნა რამდენად შეიძლება იყოს. ხო, მე მგონი რთული ამბავია ეს ყველაფერი, რომ რეჟისორი რომ მანდარის და რამდენად შეიძლება რომ რეჟისორმა შედგეს. ფილმის აღქმისას რეჟისორი რა დიდ სხვაობას მაძლევს, რაც არ უნდა თქვას, ვთქვათ. ეკრანზე მეც რას მეუბნება.
უნდა აგიხსნას. ხანდახან როგორც ჩანს ეკრანზე მეც რეჟისორის გვეუბნება, თუ გავითვალისწინებთ კითხვა-პასუხის რეჟიმს და მაგრამ პრინციპში უარყოფას თუნდაც იმის შევეხოთ, მოდი მაშინ ალბათ ესე არ გამოვალაპარაკი, სანამ არ ვილაპარაკებ ზოგადად ქართულ ტენდენციებზე, ქართულ კინოში რა ტენდენციები იყო და რა ვნახეთ წელს. აი მოდი ზოგადიდან დავიწყოთ თუ გვინდა ლაპარაკი და მე უკვე გადავიდეთ უკვე კონკრეტიკაზე, უკვე კონკრეტულ ფილმებზე და როგორი იყო ეს ყველაფერი. ზოგადი ტენდენცია როგორი შეინიშნება? მე პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი დაკვირვებით ერთი ტენდენცია რაც იყო, აქვე ვიტყვით, რომ სუნახეთ ხუთი სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი და ერთი დოკუმენტური სრულმეტრაჟიანი ფილმი. მხატვრულებზე რო ვილაპარაკო, მე პირადად მე დამჩა შთაბეჭდილება, რომ ანუ იყო აი ეს ორად რო გავყოთ, იყო გამოცდილი რეჟისორების ფილმები და იყო შედარებით გამოუცდელი დამწყები რეჟისორების ფილმები და მე ჩემი შთაბეჭდილება ის იყო, რომ შეიძლება არ დამეთანხმოთ, მაგრამ ესე გამოცდილი რეჟისორები იღებდნენ ძალიან ესეთი ამბიციურ თემებს და ამ ამბიციური თემების ჩვენება უნდა და ძალიან ამბიციური გზით, ასე რომ ვთქვა. პრეტენზიული ენით. ხო, ამ დროს აიღეს დამწყებმა რეჟისორებმა, მე ვიტყოდი, საკმაოდ ამბიციური თემები ასევე და საკმაოდ მნიშვნელოვანი თემები, თუმცა გაცილებით მარტივი ხერხებით გადაწყვიტეს ამ ფილმების, ამ რაღაცების ჩვენება და ჩემი აზრით იმუშავა მეორე შედეგმა, ანუ დამწყებმა რეჟისორებმა ბევრად უფრო კარგი ფილმები დადეს ამ კინოფორუმზე, რაც ყოველ შემთხვევაში ვცნახეთ, ვიდრე გამოცდილი რეჟისორები, რაც ნახეთ გამოცდილი რეჟისორების ფილმები. არ ვიცი, ვის გინდათ ამაზე დამატება რამის. ხო, გეთანხმები პრინციპში ეგრე იყო, ნუ რასაც ჩემი აზრით ამ რამდენიმე სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებს პრინციპში, ნუ დიტო წინცადის შინდის შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც ხრივ სახელმწიფოს დაკვეთაც იყო, რომ ამ თემაზე ფილმი გადაღებული იყო, მცდელობა იყო, რომ რაღაც ეს შინდისის გმირების ისტორია ეკრანზე ასახული იყო, თუმცა როგორ და რა კინემატოგრაფიული ხარვეზები აქვს, ეგაა სხვა საკითხი რა. ისე როგორც მეორე ფილმი პრინციპში ცდილობს რომ პრეტენზიული იყოს ბევრი საკითხის მიმართ, შემოიტანოს ტრანსგენდერის საკითხი იქნება, თუ ჭიათური საკითხი იქნება, თუმცა მხოლოდ საკითხის გამო და არა იმიტომ რომ რეჟისორ არ უჩნდება მაყურებელს იმის განცდა რომ რეჟისორს ეს ყველაფერი ანეულებს რა. და ეგ ყველაზე დიდი ფალში სწორედ ეს მგონია და ამ ორ შემთხვევაში და მესამე რა იყო და მამულიას პრინციპში შეგვიძლია ამ ფილმს კიდე დაუბრუნდეთ და საინტერესო იქნება კომენტარები ამ ფილმზე. ხო, დიტო წინსაძის ორი ფილმი იყო ნაჩვენები, შინდისი, ჩაისუნთქე-ამოისუნთქე და მამულიას კრიმინალმენი და იყო დამწყები რეჟისორების გიგალის ღორი და უტაბერიას უარყოფითი. ამ ორ ფილმში სწორედ ის იყო ჩემი აზრით, იმიტომ დისტანცირდა ამ სამი ფილმისგან, რომ რაღაც ხრი ძალიან გულწრფელი და პირდაპირ ნამუშევრები იყო და რეჟისორმა უბრალოდ გადაიღეს ფილმები, რაზეც შეიძლება ფიქრობდნენ, რაზეც შეიძლება უბრალოდ რაღაც თუნდაც ღორის შემთხვევაში რაღაც ხრი ძალიან ხული გნური და გულწრფელი ფილმი მგონია, იმიტომ რომ ცდილობს პერიფერია რაღაც სხვა გზით ასახოს და ზედმეტი ფილოსოფიიდან დისტანცირდეს, მაგრამ ამავდროულად რაღაც ავთენტური გმირები შემოიყოს. იგივე უტაბერიას ფილმზე შეიძლება ითქვას, რომ ანუ უფრო ჩანდა, რომ იმათ ფილმებში, ახალგაზრდა ფილმებში კვლევის საკითხიც კი წინ იყო რა დაყენებული, რომ ის გმირები მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ზოგი სტერეოტიპული იყო, კლიშეებით სავსე, თუმცა ეს კლიშეებით სავსე გმირებიც ძალიან ყოფით დონეზე ყავდა მოყვანილი რა და განცდილი ჰქონდა და ეგ იყო მთავარი მომენტი ჩემი აზრით. რადგანაც ხორზე ლაპარაკე შენ უტაბერიას ფილმსაც შეგვიძლია მივუბრუნოთ. რადგანაც ღორს შეეხე და უტაბერიას ფილმსაც, მაგრამ უტაბერიას შეგვიძლია მოგვიანებით მოვუბრუნდეთ. გიორგის მინდა ეს კითხვა დაუსვა, იმიტომ რომ ზოგადად მე მგონი უმეტესობას მოგვეწონა ეს ფილმი დარბაში ვინც იყო. მაგრამ გიორგის განსაკუთრებით მოეწონა ღორი. რითი განსხვავდებოდა ეს ფილმი იმ ფილმებისგან, რომელიც წელს ნახეთ ან მანამდე ბოლო წლებში გვინახავს ქართულ კინოში? რატომ მოგეწონა ასე ძალიან? არ ვიცი, ძალიან კარგია. უცნაური ის არის, რომ არ ვიცი, უცნაურია, მაგრამ ხო მესამე ვიყავი ამ ფორუმზე და ყველა ფილმი ვნახე, შარშენის მეზობლები არ მინახავს რა მარტო ფორუმზე, იმიტომ ჩამეძინა. არჩენე ყველა ვნახე ვაფშე და იმის მიუხედავად, რომ ქონდა ძალიან კარგი ფილმი ნამე, რომელიც პირველ ფორუმზე ვაჩვენეთ. ძალიან დიდი ფილმი. წელს ახლა
უტას ფილმი რომ ნახეთ ოქტომბერს უარყოფითი რიცხვები. ყველა მითის რომ ძალიან სიტყვაძვილი ვარ უბრალოდ არ მჩვევია რომ იმის გამო რაღაც ქართულია იმის გამო რომ ან მოდი რეჟისორს ცოტა პირად მიუდექი და ძალიან ბევრად არ გადაკრიტიკა არ მჩვევია იქ რა კარგი და ხო ცუდი ვამბობ რა ხო და ყველას ერთ ფილმში ვატარებ და მე მგონი სწორია ეგრე მიგონა მაგ ფილმში მაგ ჩემს ძალიან კაც ფილმში გატარების შემდეგ გადაც ძალიან კარგი ფილმი აღმოჩნდა უარყოფითი რიცხვები ძალიან კარგი და უტას მე უთხარი კიდევ ცალკე რომ დისკუსიის მე ფილმის განხილვისას არ მგონია მეთქი რომ სწორად მოვიდა შენამდე ანუ მაინც საკმარის დაფასება არ მგონია რომ მიიღე მეთქი რა და ცალკე უთხარი რომ კულტურაზე გეუბნები მეთქი ჩემთვის ყველაზე კარგი ფილმი იყო რაც მინახავს რა all the respect ნამე ნამესადმი ყველა პატივისცემის მიუხედავად რა ძალიან კარგი იყო ხო და უბრალოდ ესეთი კომპლიმენტი რო თქვი ხო ეგეთი კომპლიმენტი რამდენჯერ შეიძლება თქვას რომ ვაფშე და ხო თუ თქვიდი რომ ახ კარგი ფილმი ნახე და არანაირად ვერ წარმოვიდგენდი რომ ზუსტად შემდეგი ფილმი მაგაზე უკეთებია თანაბარი და ამ ჯერ ვახეს უარყოფითი რიცხვები რომელიც მოგვიწოდა და მე შეიძლება უფრო მოგვიწოდა თუ ხდება ორივე კარგი ფილმი არ შევაფასო რა ძალიან სუბიექტურია შეფასება მაგრამ ქულებით რო აფასებდე ალბათ ორივეს თანაბარ ქულას დაუწერდი უბრალოდ ჩემამდე ჩემთვის უფრო მეტად მოვიდა ღორი, იმიტომ რომ ეს ფილმი არ ვიცი, სრულად საოცრება აღმოჩნდა. თემატიკით, მიდგომით, ფორმით, შინაარსით, ან ტექსტით, რომ ვერ ხნა დაწერილი. ოპერატორის სამუშაოზე ლაპარაკობდნენ ძალიან მაგარია და მე უფრო დრამატურგიული მხარე და სცენარი თავიდან ოპერატორი ვერ შეამჩნია, მაგრამ მე რა დავფიქრდი და გადავიაზრე კი ოპერატორი ძალიან კარგი არის და მართლა ანუ ძალიან გასროლა ფილმია რა ვერ წარმოვიდგენთ რომ ეგეთ რაღაცა შეიძლება ვლოდებოდი იმიტომ რომ რა ვიცი რეჟისორზე დიდი არაფერი არ ვიცი მაგრამ აქ ქონდა მოლოდინი რა და ყველანაირი მოლოდინი დამსხვრია და კიდე გადააჭარბა კიდევაც მართლა ეგეთი კარგი ფილმი ან ჩემთვის რომ მოსულიყო ქართული ფილმი სხვა არც აი ყველაფერი რამე შემიძლია 10-დან 10 არის შედევრი არის გენიალური არის ბოლოს ფიქრობდი რომ ქართული ფილმებშიც კი მინახავ ზოგადად საერთოდ ჩემი ყველა დროის ტოპი რო იყო 3-ში არა მაგრამ შალადო ტოპ 5-ში შევიყვანდი რა ძალიან კარგი ფილმია და მე ძალიან შემყვარდა შალადო დააბრალოთ პირად დამოკიდებულება გამიჩნდა ეგეთი მაგრამ ძალიან შემიყვარდა რა ვქნა შენ საშუალო არგუმენტების ლაპარაკი შემიძლია უბრალოდ ხა მოდი შენ დაამატე თუ კიდე დამატება ამ მიმართულებით მე ვიტყოდი რომ ალბათ ორი ტიპის კინო ვნახეთ ერთი რაღაცა მამების თაობის კინო ასე დავარქვათ მეორე ვთქვათ მასთან მიმართებაში ალბათ ჩვილები არიან ახალგაზრდა რეჟისორების კინო აი წამოსვლამდეც ვფიქრობდი გადავიკითხე რაღაც ტექსტი 60-ის წლების საფრანგეთში დაწერილი ტექსტი ტრიფოს მიერ და იქ მამების კინოს მიმართ ესეთი პრეტენზია ჰქონდა რომ ისინი ცდილობენ გვაჩვენონ ფსიქოლოგიური რეალიზმი და ერთ-ერთ თავს თავის ტექსტში ზუსტად ასე დაარქვა, არც ფსიქოლოგიური და არც რეალური. მამების კინო ჩემი ერთ იყო ზუსტად ეს კინო. ერთი მხრივ მათ ჰქონდათ პრეტენზია ფსიქოლოგიაზე, ამ მხრივ დიმა მამულიას ფილმს გამოვყოფდი. იმიტომ რომ პრინციპში მამულიას ფილმი იყო საინტერესო იმ მხრივ, რომ რეჟისორმა გაბედა ეთქვა, რომ მას არ აინტერესებს რეალობა. მას აინტერესებს ფსიქოლოგია და გმირიც იძლეოდა ამის საშუალებას პრინციპში, რომ უფრო მეტად ფსიქოლოგიური გმირი ყოფილიყო, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ნახეთ კოლაჟი უფრო, კოლაჟი ნანახი კინოში უკვე, სიმულაციასაც არ დავარქმევდი. კინოში რომ ალბათ როგორც ლიტერატურაში ხდება ეს, ხო? შეიძლება იმის თქვა, რომ ვიღაცას რაღაც მოპარა. მე აქ ვიტყოდი რომ მოიპარეს. უბრალოდ გადმოტანილია სხვა დროა, სხვა სივრცეა, სხვა გმირები არიან და ხვდებით რომ გავლენა ძალიან დიდია, პრინციპში კოპირებაც კი არა. მე ესე მგონია რა. ხო, ამან იყო ძალიან მაყურებელმა არის ეს ფილმი ხა, მაგრამ უბრალოდ რო ასე ავხსნათ, ძალიან ბევრი ფილმიდან იყო აღებული ძალიან განსხვავებული რეჟისორებისგან თან. რა მე რასაც ვითვლიდი, მე ნოუთი არ გამიკეთებია, ერთი 10 ავტორი, ან არათუ გავლენით, ინსპირირებით და რაღაც გადმოტანილი ეკრანზე, არამედ ერთ-ერთში რა სცენებია გადმოტანილი. რა ზუსტად იმ რეჟისორს რო აი გორაკებს მიღმაში რო ფინალი აქვს, ის აქ ამას მიზანი ხო არ იყო ეგ რომ ყოფილიყო ეს ალუზიები და რაღაცა მაგრამ მიზანი შეიძლება იყოს. მე პირიქით ძალიან მივესალმები ზოგადად კინოთეორეტიკოსების და კინოკრიტიკოსების კინოში წასვლას რა და ფილმების უნდა გადაიღონ ჩემი აზრით კინოკრიტიკოსებმა
ფილმები და უნდა ვცადოთ უბრალოდ რას გადაიღებენ, უნდა შევხედოთ. უბრალოდ აქ სხვა პრობლემა და დიმა ძალიან მე რაც აქამდე დიმაზე ვიცოდი ლექციებით და უბრალოდ გაგონილი სტუდენტებისგან ძალიან საინტერესო მოაზროვნეა ფილოსოფიურად ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს ეხება ჩემი აზრით კინო ძალიან კარგად ესმის, თუმცა ეს ფილმი არის იმის შემთხვევა, რომ ხანდახან როგორ ვერ აკეთებს კინოთეორეტიკოს კინოს რა და ამის თავარი პრობლემაა ჩემი აზრით ეს ფილმი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან აბსტრაქტულია, ჭიათურაც აქ უბრალოდ ფონია და ასე შემდეგ, უბრალოდ კონკრეტიკისგან სრულად აცილად მოდის ეკრანზე და ის სცენები არაფერს არ იმსახურებიან, ანუ ქართულ კონტექსტზეც არაფერს არ ამბობენ, ვერც დოსტოევსკიზე ვერ ამბობს ბოლომდე ვერაფერს და ვერც თუნდაც მუნჯუზე და იმ რეჟისორებზე, იმ slow cinema-ს ეგრეთ წოდება ავტორებზე, რომლებიც როგორც ჩანს დიმა მამულია ძალიან უყვარს და ის დასაფასებელია ბელატარის სიყვარულს და ასე შემდეგ, მაგრამ ანუ ძალიან ისე რომ თქვა სულიერების პრობლემა, შინაგანი ცეცხლის პრობლემა აქვს ამ ფილმს რა. არც იმ გმირის პრობლემა მოდის ბოლომდე ეკრანზე, ჩემი აზრით და არც მონტაჟურად ვითარდება ისტორია ისე როგორც უნდა განვითარდეს, უბრალოდ ეს არის რაღაც იმიჯების კოლაჟი, ხანდახან ძალიან კარგად მოფიქრებული მიზანსცენებით, ძალიან კარგად ხმის მონტაჟი არის იდეალური, ძალიან კარგად ან ხმის საუნდზე აქვს იდეალურად ნამუშევარი, თუმცა ნუ ეს არ არის ის ფილმი თუნდაც slow cinema-ს დარგში, რომლითაც უნდა დავიწყოთ სწავლა კინოს კეთების რა. მეორე ალბათ ის რომ ეს ფილმი ვერ ქმნის ტექსტურას. იმიტომ რომ ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ვიზუალური ხედვის კინო აქვს გამოყენებული, ხო? ერთი მხრივ ჩვენ ვნახულობთ ბლოგს და მე ვნახულობთ მაგათად დევიდ ლინჩს. ხო, ერთმანეთისგან სრულიად ამოვარდნილი ავტორებია, ამიტომ ძალიან რთული იყო პრინციპ შეექმნა რეალობის ტექსტურა, რომ მაყურებელი ბოლომდე მიყვებოდა და ამას ხელს უშლიდა ასევე ისიც რომ დრამატურგია იყო საკმაოდ სუსტი. მithumshme mamulias ფილმს საკმაოდ ისე გამაჩვენეთ. ცინცაძეს რა პრობლემები ჰქონდა. ცინცაძეს ორი ნახეთ, შინდისი და ჩაისუნთქე-ამოისუნთქე გადავიდა მაჩვენეს. მე ვიტყოდი ორი საკმაოდ განსხვავებული ფილმი იყო და თავისებურად ჰქონდა პრობლემები ორივე ფილმს. და განსხვავებული თემატიკადაც საკმაოდ განსხვავებული იყო, იმიტომ რომ პირველი იყო ძალიან ისეთ კინეულ თემაზე და 2008 წლის ომის რაღაც კონკრეტულ ეპიზოდზე და მეორე ფილმი იყო უფრო მეტად სოციალური თემატიკა, ყოველ შემთხვევაში ალბათ უნდა უფრო მეტად სოციალური თემატიკის ჩვენება, მაგრამ ნუ რაღაცა ვერ შედგა, მე მგონი ვერც ერთ ფილმი აინდა მაინც ალბათ უნდა გამოვეხმაუროთ ჯერ, რომ ვარშავის კინოფესტივალზე გრან-პრი აიღო, პრინციპში რეჟისორს უნდა მივულოცოთ. უბრალოდ ის სხვა საკითხია, ვთქვათ, როცა ისტორიული რეალობა გაქვს ეკრანზე, რამდენად ახერხებს შენ, რომ ეს ისტორია დაანახო მაყურებელს სხვა პერსპექტივიდან. ან პერსპექტივიდან, რომელზეც ვთქვათ, ვერაფერს ვერ გეტყვის მედია მაგალითად, ან ვერაფერს ვერ გეტყვის არქივები მაგალითად. აი, როგორც მე ვიცი, დიტო ცინცაძესაც არქივებზე აქვს, ხო? არქივებზე არა, მაგრამ რეალურ გმირებთან აქვს ნამუშევარი, იმისთვის რომ აღედგინა ეს მოცემულობა, ხო? ცოტა ჩემთვის კითხვა იყო, რაში დაჭირდა მას ამ რეალურ გმირებთან მისვლა, თუ ამ მისვლის შემდეგაც კი თავის პერსპექტივას გმირებს ვერ შემატებდა. ან თუნდაც ვერ მოახერხა და რაღაც სხვა კუთხით წარმოეჩინა ომი. და არა ისე, როგორც თქვათ, ჩვენ ვიცით ეს ომი. კინოფორუმზე პრინციპში ეგეთი აზრი იყო გაჟღერებული და შეგვიძლია ასევე დიტო ცინცაძის შემთხვევაზე ვილაპარაკოთ. ნუ ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია ამაზე ვთქვა ერთი რამე, რომ ესეთი აზრი იყო, რომ თითქოს ფილმები, რომლებსაც ბოლო დროს ხედავთ საქართველოში, ხშირად იქნება შთაბეჭდილება, რომ არა ქართველი მაყურებლისთვის კეთდება იმდენად, არამედ უცხოელისთვის და ესეთი შთაბეჭდილება დამჭა დიტო ცინცაძის ფილმზე, ჩაისუნთქე-ამოისუნთქეს შემთხვევაზე, როდესაც ჭიათურა არის ნაჩვენები და ამავდროულად, ანუ ჭიათურა ჩვენთვის ნაცნობი ქალაქია ქართველებისთვის, ვიცით მისი გამოსახულება, როგორ გამოიყურება და ასე შემდეგ და როდესაც ხედავთ მას ეკრანს და ამავდროულად ხედავთ მაგალითად ინტერიერებს, რომლებიც არის აშკარად ძველი თბილისის ინტერიერები, რაღაც ხვდებით, რომ რაღაც სიყალბე იქნება, ხო, ამ შემთხვევაში. რამდენად იყო ეს პრობლემა, რამდენად რჩება ქართულ კინოში ის, რომ ანუ არის თუ არა თქვენც რო გკითხოთ ეს კითხვა, ზოგადად პრობლემა ის, რომ კეთდება რაღაც ფილმები არა ქართული მაყურებლისთვის, არამედ უცხოელი მაყურებლისთვის, რომელიც ნახავს სიტყვაზე ჭიათურას და მას არ შეექმნება შთაბეჭდილება, რომ მაგალითად ინტერიერი და ექსტერიერი არის აბსოლუტურად სხვადასხვა ქალაქის, რომ ის წარმოიდგინოს მართლაც, რომ ეს რაღაცა ერთი მოცემულობაა, როგორც
პრინციპში ითქვა კიდევაც იქ, რომ რეჟისორს არ ქონდა ეს ჩაფიქრებული, რომ მაინდა-მაინც ჭიათურა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში რო უყურებდი, გინდა თუ არა, ამდენადაც არ უნდა გავიდე ამ მოცემულობიდან თან ფილმს მე არ უყურებ, ხო, აი თუ არ მომდის ჩემამდე ის, რომ რეჟისორმა აი ეს ჩაიფიქრა და ჩემთვის ეს კოდები არ მუშაობს, შესაბამისად ჩემთვისაც ეს არ არის ეს ქალაქი, რომელიც რაღაც ნეიტრალური ქალაქი, ჩემთვის არის ჭიათურა, ოღონდ თბილისის ინტერიერები და თბილისის სინამდვილით. რამდენად იყო ეს მომენტი, რომ განსხვავდებოდა სიტყვაზე? კი, პრინციპში შემიძლია დაგეთანხმო იმ კუთხით, რომ ამ ფილმებისგან გამომდინარე და ზოგადად ბოლო წლებში რაც იქნება, იმ ხრივ არის მორგებული საფესტივალო ცხოვრებას და უცხოელ კინოფესტივალებს, რომ ფორმატს თვითონ ფილმების რა თემებზე იღებენ და რა ფორმითაც შემიძლია ჩვეულებრივად ხდება ექსპორტი რაღაც ომის, გაჭირვების, ეკონომიკური სიდუქჭის და არა ამ ყველაფრის ანალიზი რა, არა ეკონომიკის, თუნდაც სოციალური და კულტურული პრობლემების რაღაც დიალექტიკური ანალიზი თუ მთლიანობაში დანახვა, უბრალოდ ფონისთვის, რაც პრობლემა იყო თუნდაც დიტონ ციცაძეს ჩაისუნთქე-ამოისუნთქე, სადაც ჭიათურა მხოლოდ ფონია, მართალია ჩვენ ხედავთ მუშებს, ხედავთ რაღაც რიგით ოჯახს, ხედავთ ტრანსგენდერს, რომელიც ჭიათურაში ნამდვილად შეიძლება ცხოვრობდეს, თუმცა ეს ფონი ვერაფერს ამბობს ამ გმირებზე რა, ეს ფონი არის სტერილური, ეს ფონი არის დაცლილი როგორც სოციალური სინამდვილისგან და რაღაც ნეორეალისტური ტრადიციისგან, ამავდროულად რაღაც პოლიტიკური ჰიგიენურობით ცდილობენ ავტორები ჩემი აზრით რაღაც თემებზე საუბარს. იგივე შინდისის პრობლემა მთავარი მე მგონია, რომ აი სწორედ ამ ნეორეალისტური ტრადიციისგან აცთენა იყო, ან რეჟისორს სურდა ესაუბრა რეალურ გმირებზე, შინდისის გმირებზე, რომლებიც უბრალო ადამიანები არიან, არ წარმოადგენენ რაღაც პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ ელიტას, არ გვესაუბრება ავტორი თუნდაც პოლიტიკოსებზე, იმ დროს სად იყვნენ მაგ დროს პოლიტიკოსები და ასე შემდეგ. მაგრამ ამათი ტრაგედია იმიტომ არ ცხადდება ბოლომდე ეკრანზე, რომ აქაც ფონის უგულებელყოფა ხდება და რაღაც პოლიტიკური ჰიგიენური თუნდაც არა მხოლოდ რუსეთის ან მიდამოკიდებულების რაღაც ნაიური აღწერა, ამავდროულად ქართული რეალობა, იმდროინდელი რეალობის და იმ დღეების განმავლობაში რაც ხდებოდა, მაგის პოლიტიკური გააზრებაც არ ხდება რა. ანუ რაღაც დონეზე ჯობს ჩემი აზრით, რომ რეჟისორი უფრო პროვოკაციული იყოს და გააბრაზოს მაყურებელს. მანდა ხო, ამ თანაგზნობის მომენტი გაუჩნდეს, ვიდრე ესე სტერილურად მოვაწოდოს. ერთი არ ჩანს, ქართული რეალობაც არ ჩანს, ხო, იქ და პლუს კიდე ჩემთვის რაც იყო პრობლემური, იყო რომ არც ერთი გმირის ისტორია ჩემამდე არ მოდის. ხო და თან ნუ ახლა არის სპოილერი რამდენად არის, მაგრამ ნუ არის პირველი ნაწილი ფილმის, სადაც მიდის ბრძოლა, ხო, საბრძოლო მოქმედებებია და მე ეს გმირები ის გადარჩენილები თუნდაც რაღაცნაირად საერთოდ იკარგებიან, მანამდე ეს მაინდა-მაინც გაშლილები არ არიან, გადადის სულ სხვა ისტორიაზე, სულ სხვა გმირებზე უბრალოდ. რაღაც გმირები ჩდებიან, რაღაც გმირები ხრებიან და ეს გმირები ბოლომდე ვერ ზუმდები რა, ვერ შედგება. ხო და ეს 20 წუთიანი ბატალური სცენაც რაც შენ აღნიშნე, რომლის ქორეოგრაფიაც არ არის ცუდი და კარგად არის აწყობილი. ამ 20 წუთის განმავლობაში რაღაც ისტორიები ხო ვითარდება და ესეც არის უბრალოდ რაღაც პლაკატური აღწერა ამ ისტორიების, რაღაც პათეტიკის ზღვარზე მყოფი სცენები გვახსოვს, იქ ლოცვა იყო, რომელიც ჩემი აზრით ერთ-ერთი ცენტრალური სცენა უნდა ყოფილიყო დრამატურგიული თვალსაზრისით, ასევე იყო რაღაც სადღეგრძელოები და ნუ რა ვიცი, მე მგონია ყველაზე ნაკლებად დიტო ცინცაძეს ფილმი იყო ეს ორი, რაც გადაუღია, იმიტომ რომ რაღაცები კარგი აქვს ამ ადამიანს შექმნილი და რატომ მოხდა ანუ ამ გაუგებრობაში არ ვიცი და ნუ რაღაც უფრო არც ცეცხლს წვავს და არ ჩამფუს როგორ არის გამოჩა. ჩამფუს წვავს და არ წვავს რაღაც დაახლოებით ეგეთი შაბეჭდილება დამჭა ამ ფილმისადმი რა. ნუ რატო გაიმარჯვა ვარშავაში და ზოგადად ეს ომზე გადაღებული ფილმები ანტი-რუსული განწყობებით რამდენად იყო კიდე საკამათო არის და რამდენად სწორად და თანმიმდევრულად იყო, თუმცა ნუ ფაქტია რომ ისეთ ფესტივალებზე თუნდაც როგორც ვარშავა, ფაქტია რომ ესეთ თემები აინტერესებდა და აძლევენ პრიზს. ნუ პოლონეთისთვის საკმაოდ ახლო თემა არის. კი, თან მithumetes პოლონეთისთვის. და დავამატებდი, პრინციპში ეს მზერა, უცხოური მზერა, სულ იგრძნობა ქართულ კინოზე და ეს პირველი ფილმი არ არის. შინდისი, რომელსაც ეს მზერა ეტყობა. ეს ძალიან ეტყობოდა იგივე მარიამ ხაჭვანის ფილმსაც, დედეს გულისხმობ.
და იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს ფილმები რაღაც გადიან ხოლმე იმ ზღვარზე, სადაც სიტყვჭირეზეც არის თქვა საუბარი, რაღაცა ჩაგვრაზეც არის საუბარი. უბრალოდ თავისავე გმირებს ტოვებენ ეს ფილმები იმავე ჩაგვრისა და სიტყვჭირის მდგომარეობაში. როცა არ ცდილობენ თქვა თუნდაც კომპლექსურად შეხედონ ან ამ საკითხს თვითონ, ან თავად გმირებს მაინც შეხედონ კომპლექსურად. მაგალითად, შინდისი ეს ძალიან საგრძნობი იყო ერთ-ერთი სცენისაც, როცა რუს პოლკოვნიკს თუ არ ვცდები, სამხედრო პირს, ჩვეულებრივ გლეხს, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ სცენაში მიხსნის, რომ აი რადგინდათ დასავლეთი ჩვენ ძმები ვართ. აი აქ ძალიან კარგად ცხადდებოდა, ხო? ცხადდებოდა აი სწორედ უცხოური თვალი. და ის როგორ შეიძლება რაღაც იმ ზერას მიემართებოდეს ეს ფილმები ბევრად უფრო, ვიდრე თქვათ აქაურ მაყურებელს, ან თქვათ აქაურ სადარდებელს. ანუ იგივე პრობლემამდე მივდივართ ის რომ ჩვენი თვალსაზრისიდან არ არის ეს ფილმები და არის და ერთია ის რომ მორგებული მსხვერპლის როლი, რომლიდანაც ქართული კინო ვერ გამოდის. ჩემი აზრით შინდისიც იყო ამის მაგალითი. უბრალოდ უნდა ვთქვა, რომ რეჟისორს იყო ოსტატობა იმის, რომ მას არ გადაეღო ნაციონალური კინო. იმიტომ რომ ამის საფრთხე ნაციონალისტური კინოს გადაღების საფრთხე. როცა ვთქვათ, იგივე ომებზე იღებ, ვთქვათ, ბლოკბასტერი ფაქტობრივად პირველი 20 წუთი ეს იყო, მე მგონი. და ამის საფრთხეს, რომ ნაციონალისტურიც კი ყოფილიყო, მაგრამ ნუ არის. თან როცა იღებ დამარცხებულობზე. თან როცა დამარცხებულზე იღებ. ეგა მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ სულ დამარცხებულობებზე ვიღებთ ფილმებს და დამარცხებულ თემებზე. ძალიან მარტივია. აი კი ბატონო, ეს ყველაფერი ჩანს იმ ფილმებში, რომლებიც არ მოგვეწონა. იყო თუ არა ეს პრობლემა, ანუ რამდენად გაიქცნენ ის ფილმები, რომლებიც მოგვეწონა, ხო? ანუ და როგორც მივხვდი, ეს ორი ფილმი იყო, რომლებიც რატო განსხვავდებოდა ეს ფილმები? იყო თუ არა უბრალოდ აი ამ ფილმებში მოხსნილი ეს პრობლემა, უცხო თვალიდან დანახული იყო მე მგონი არ იყო და რატო არ იყო? როგორ შეძლეს თქვენი აზრით რეჟისორებმა ეს პრობლემა მოეგვარებინა და რატო არ იყო ამ ფილმებში ნაკლებად ჩანდა ეს ყველაფერი? უბრალოდ რატო იყო ეს არ ვიცი სწორად მომხდარა თუ არა ქართული ფილმი, ანუ თუ იგულისხმობთ იმას, რომ ქართული თვალთაღეთვიდან იყო თუ არა ეს ორი ფილმი ჩვენი თვალთაღეთვიდან დანახული ფილმი და არა ის რომ ვიღაცა ნახავდა და ეგზოტიკური რაღაცა ქვეყანა რაღაცა და ესეთი ეგზოტიკური რაღაცები ხდება. პირადად ზუსტად ამ ხრივ იყო საინტერესო უტოპიას ფილმი. მიუხედავად იმისა, რომ გიგა ლიკლიკაძის ფილმიც მე ვფიქრობ რომ საინტერესო ფილმი იყო, თუმცა აი მე ბერიას ფილმზე მაინც დავკონკრეტდები, იმიტომ რომ პრინციპში აქ ნახეთ ის, რაც სიბრაზე ვნახეთ, რაც როგორც წესი ყოველთვის უბრალოდ სიბრაზეთ რჩება, ერთი კონკრეტული გმირის სიბრაზეთ რჩება, ყოველგვარი ადრესატის ყოლის გარეშე და აქ ეს იყო მართლა სისტემური ბრაზი. პრინციპში ისიც რომ ეს ფილმი შეიძლება ყოფილიყო უბრალოდ ფილმი ციხეში, რაგბზე და ის რომ ეს არ იყო ასე, ყოველ შემთხვევაში ასე არ აღმოჩნდა. ჩემთვის ამბობს იმას, რომ რეჟისორმა უბრალოდ კი არ იკვია პერსპექტივა, რომლითაც შეიძლებოდა მას იმ სივრცეში აღმოეჩინა სხვა თემები, რომელიც მხოლოდ ციხის სივრცეში კი არ დარჩებოდა, გასცდებოდა ამ სივრცეზე და ჩემი აზრით პრინციპში ყველაზე მეტად საუბრობდა ეს თემები სწორედ იმ რეალობაზე, რომ ჩვენ სადღაც გარეთ ხალხზე ვართ დამოკიდებული. იმ ხალხზე, ვინც თქვათ, პოლიტიკას აკეთებს გარედან მაგალითად, მათზე ვინც არ ჩანს. ამ ფილმში კიდევ ანუ შეად ვამბობ ხოლმე ეგეთ რაღაცა, რომ ქართული კინოს პრობლემა არის ხოლმე კვლევის პრობლემა და აი ამ ფილმში ყველაზე ნაკლებად ჩანდა ეს პრობლემა, კი არა და ძალიან ასე კარგად და სწორად და კარგად ნამუშევარი ფილმი იყო აი ამ მიმართულებით ჩემს და იმიტომ იყო პრინციპში აშენებდა ამ სივრცეს, იმიტომ რომ იმ მომენტისთვის რაღაც გაუქმებული სივრცეა ხო ის შენობა თუ როგორც ვიცი აღარ გამოიყენებოდა იმ მიზნებისთვის, რაც თავიდან ქონდა, ციხე აღარ იყო. ხო და აი ეს მომენტი კოლონია და გარდა კოლონიის გარდა იქ სხვა პერსონაჟებზეც ანუ პერსონაჟების ფსიქოტიპები რაღაც მსგავსი ადამიანების შესწავლილი ჩანდა რომ იყო ეს ყველაფერი დეტალებიც კი რაც ჩანდა ფილმში აშკარად ეტყობოდა რომ არ იყო უბრალოდ იმ აი ხშირად არის ხოლმე ესეთი მომენტი რომ არის ფილმებში შედის ესეთი სცენები რომლებიც აი მე ხომ აი ეს ხო ვიცი რომ ესე არის და რაღაცა და სადაც ნაკლებია ხოლმე კვლევის თემა ამ ფილმში ეტყობოდა რომ ფილმი მართლა ძალიან ნატურალისტური იყო შეიძლება ითქვას და ერთს დავამატებდი
გარდა იმისა, რომ ნაკვლევი ქონდა ეს თუნდაც ციხის ძალაუფლებული ბუნება, იერარქიის საკითხები და ზოგადად ეს ციხე როგორ ხდება რაღაც მხრივ ჩვენი ყოველდღიურობის მეტაფორა და ყოველდღიური სისტემის მეტაფორა, ამის გარდა რეჟისორი კაფიოდ ჩვენ ვხედავდით, რომ რეჟისორი კაფიოდ წარმოადგენდა მხარეს რა. რეჟისორი იდგა ძალაუფლებული ვერტიკალის მიღმა რა, იდგა იმ ადამიანების მიღმა, რომლებიც შეიძლება ჩვენთვის და რაღაც დამკვირვებლისთვის რაღაც თქვი სტერეოტიპული არიან, ანუ იმიტომ ბევრი ფსიქოპორტრეტი შემოდის, ხო, იქ შემოდის ადამიანი, რომელიც ჩაგრავს, რომელიც ბულინგის მსხვერპლია, რომელიც ვერ ეწერება ამ ციხის ნორმებში და ბევრნაირი რაღაც ფსიქოპორტრეტი შემოდის. თუმცა ამის მიუხედავად თითოეული გმირის შინაგანი სამყარო და ის თუ რატომ აკეთებს ამა თუ იმ საქციელს ძალიან კარგად ჩანს. და ძალიან კარგად ჩანს ეს იწვევს ემპათიას რა ჩემი აზრით გმირებისადმი რა, რომ იქ ანუ ეს ძალაუფლების საკითხი იქნება, ის მენტალური პრობლემები იქნება, თუ ეს ზოგადად რაღაც კრიმინალური საკითხები რაც შემოდის ფილმში და ზოგადად სახელმწიფო აპარატის დამოკიდებულება პატიმრების მიმართ ძალიან კარგად ცხადდება ეკრანზე და ხედავთ ერთი მხრივ ხედავთ იმ ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებას და აი რაგბიც მეორეჯერ ვიძახი ამას უკვე, ანუ რაგბიც ესეთი სოციალური და ჰუმანური სახით, რომელიც ხდება რაღაც ინსტრუმენტი ადამიანების სოციალური ურთიერთობის რეორგანიზების თუ რაღაც ესეთის. ანუ მე პირადად, რა ვიცი, აქამდე არსად არ მინახავს რა, ანუ უბრალოდ რაგბი არის დანამატი ჩემთვის რა. ანუ უბრალოდ რომ ამ ადამიანებმა საკუთარ თავი ახლიდან დაინახონ რა, ის სიმპტომატური იყო ის მომენტი თუნდაც რომ ურეკავს, ხო, მე იქიდან გარედან ქურდი თუ ვინ ურეკავს. ხო, ქურდი რომ ურეკავს და აი ბუნტი მოხდა, ბუნტი ჩვენ გავიგეთ რომ პოლიციელის манипуляციის შედეგად მოხდა, რომელიც დაწინაურდა შემდგომ და იერარქიის მაღალ საფეხურზე აიწია, მაგრამ ამ მომენტში ხედავთ გმირის გარდასახვას რა, რომელიც რაღაც გარეთ დიდებას და რაღაც ამ მენტალობის ამ მენტალურ პრიზმაში გაზდას კი არ მოითხოვს უკვე, არამედ რეალობაში დაბრუნებას და ადამიანების დანახვას და ეგ ძალიან კარგად ხონდა რა. ხო, იმიტომ რომ თან მანდ იყო ძალიან კარგი ქართულად აქცევს storytelling-ის მომენტი და ამის გამო არ იყო სიყალბე რომ პერსონაჟი ვითარდებოდა ძალიან ანუ რეჟისორმა დაუთმოდ რომ და კარგად შეძლო გადმოცემა ამ პერსონაჟის მეტამორფოზის და ტრანსფორმაციის, ხო? და ამიტომ არ რჩება მაყურებელს არ რჩება ეს პრობლემა იმისი რომ რაღაც სიყალბეს. ანუ როგორც ავითარებს პერსონაჟებს, ასევე ვითარდება სივრცეში მიმდინარე მოვლენები და კომენტირება რა ამის. სწორედ აქ უნდა აღნიშნო ალბათ ოპერატორი, რომელსაც ჰქონდა სირთულე, სერიოზული, ჯერ იმიტომ რომ შეზღუდული სივრცე იყო. და როგორ გაშალა, თითქოს სივრცეც კი გაზარდა ზომებში, ესე ვთქვათ. ერთი ეს, მეორე ის რომ იყო რაგბი და უხეში სპორტი იყო და როგორ მოახერხა რომ მოეთვინიერებინა სხეულები, იმიტომ რომ ჩვენ ხედავდით სუბუქად მოძრავ სხეულებს, რომელთაც ამოძრავდათ ბრაზე, ოღონდ ეს ორი როგორ ხდებოდა ერთად არ ვიცი, მართლა ქორეოგრაფიის დონეზე. მე მგონია რომ მაყურებელსაც უნდა ურჩიათ რომ ეს ფილმი აუცილებლად ნახოს. კი. მეორე ფილმი რომელიც მოგეწონა იყო ღორი, და შეგვიძლია დაუბრუნდეთ ამ ფილმს, რომელსაც ძალიან განსხვავებული, ანუ ახლა ჩვენ თუ ვლაპარაკობთ უარყოფით რიცხვებზე, როგორც უკვე თქვით, ანუ ძალიან ნაკვლევი თემა იყო და ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობდა ამ ფილმზე და ასე შემდეგ. ღორში შედარებით უფრო პატარა სამყაროა, იმიტომ რომ არის ბევრად ნაკლები გმირი ნაკლები არის, ცენტრალური გმირები არიან, მაგრამ სამი შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამი მთავარი გმირი არის. მაგრამ ფილმი შენ მეგონი უკვე თქვი კიდევაც ეგეთი რაღაცა, რომ ძალიან განსხვავებული იყო ქართული ზოგადად სხვა ქართული ფილმებისგან, რომელიც ნანახი ჰქონდა და რაღაც ანუ მე მქონდა ესეთი დაბეჭდილება, როდესაც უყურე. ეხლა არ მინდა ეს რაღაც შედარებასავით გამომივიდეს ამ ორი ფილმის, რომელიც უფრო მომეწონა და რომელიც ქულები რო დაუწერო, მაგრამ უარყოფითი რიცხვები ნახეთ პირველად, უფრო ადრე, მე ნახეთ ღორი, როდესაც დავასრულეთ ღორის ყურება, მე მქონდა შედაბეჭდილება, რომ მაინც უარყოფითი რიცხვები უფრო მომეწონა ესეთ ემოციურ დონეზე. მაგრამ მე რაღაც დრო რო გავიდა და რამდენიმე დღის მერე ეს ღორი დამჭა, ანუ ძალიან რაღაცნაირად მიუხედავად იმისა, რომ უარყოფითი რიცხვები ძალიან მომეწონა, არ მინდა თქვა ახლა რომ ღორი უფრო მომეწონა, მაგრამ ღორს ჰქონდა ეს ეფექტი, რომ უარყოფითი რიცხვები თითქოს მომეწონა აი მომენტში უფრო მეტად, მაგრამ რაც უფრო მეტი დრო გავიდა, მე ხარ ერთი კვირა გასული დაახლოებით,
ღორი კიდევ უფრო დარჩეთ და უფრო ხშირად ვფიქრობ ხოლმე ამ ფილმზე და რა გიორგი შენ დახმარებას გქხავ შენ ხა ამ ფილმზე რაღაც კიდე რაღაც დაამატო ერთი-ორი სიტყვა. კითხვი რაღაც ელაპარაკი, მაგრამ რა განასხვავებდა, რა ხდიდა ამ ფილმს რაღაც ესეთ განსხვავებულად. ხო, საუბრობდნენ და არ ვიცი ამ დამეთანხმებით, მაგრამ უარყოფითი რიცხვები ჩემთვის არის ამერიკული კინო. არ არის ქართული. რასაც აკეთებს, ვთქვათ, რასაც სცენარში აკეთებს, რასაც ოპერატორი აკეთებს, რასაც რეჟისორი აკეთებს. კარგია. ოღონდ არ არის, ანუ ვიცით, საიდან შეიძლება იყოს, რა ნახო ეს ფილმი, რა ვერ იყო რა ქართული ფილმი არის რა. გამართული ფილმი არის. ამერიკაში და აი უნდა იქ რო ჩვენ. ძალიან კარგი ფილმი იქნება იქაც ჩემთვის, იმიტომ რომ იმ სტანდარტებით კარგი ფილმია. ანუ იქ ესე ავითარებენ თქვა დრამატურგიას პერსონაჟები ეგეთი ყავთ ეგეთი თან ძალიან მომწონდა მაგალითად უარყოფითი რიცხვებში პერსონაჟების მრავალფეროვნება რა თითქოს იტყვი რომ აი ეს სტორია ეს ამბავია რა მაგრამ უცებ სხვა პერსონაჟი არის რომელიც ვერანაირად ვერ არის ამ ამბავში ის კიდე ცალკე ამბავს მოიცავს თქოს და ეს დრამატურგია ძალიან მრავალფეროვანია და ძალიან კარგად არის დამუშავებული და სცენარია ძალიან კარგი ძალიან კარგი არის ხო თქვა ოპერატორიც და რეჟისორიც კარგია თამაშითაც ძალიან კარგად თამაშობენ უბრალოდ მაინც ვერ ვიტყვი რომ აი რაღაც ქართული კინო რაღაცა კარგად ნასწავლი კარგად იციან კარგად აკეთებენ და მაგალითად რომ თქვა რომ ოსკარზე რას გააგზავნები ყველა შემთხვევაში რა თქმა უნდა უარყოფითი რიცხვებს და ის პუბლიკა რომ ნახავს გაიგებს და მიხვდება ემპათია გაუჩნდება და ეგეც ფილმი არის რა გრამატიკა არის დაცული ხო ძალიან კარგია მაგალითად ერთი ყველაზე მეტად შეიძლება მოგწონებოდა სცენა, სადაც თავარი, მოთხრობილი არის ალდა კეთილაურის მოკლე შინაარსი, თითქოს ეკუჩურია იქ რა, გადაკეთებული იმენაზე, რომელთაც თქვა ციხეში საუბრობდნენ და ამით არის თითქოს ეს ლიტერატურა საკრებულობისგან დაცლილი და მარტო შინაარსი, ანუ თავარი სათქმელი რა არის, იმის გადმოცემა ხდება. თავიდან ხო ძალიან ქართული სცენა არის ხო? აი ეხა მაგამდე მივალ რა. ძალიან მომეწონა ეგ სცენაც, ანუ თვითონ სცენა თავისთავად. მაგრამ ბოდიში რომ გაწყვეტინებ, შინაარსობრივად იყო მაგონი უფრო ქართული, მაგრამ გაკეთებული მაინდამაინც ქართულად არის. აი გეტყვი რა სულისხობ რა. ჯერ ერთი რომ თუ არის დრო იმას აღნიშნავდი, რატო არის ანუ უტას მაგ ფილმს კიდე ცალკე პლუსი აქვს რა ლიტერატურასთან ესეთი კოჭის გაგორებით, იმიტომ რომ ალდა კეთილაური როგორც მანდარი მოთხრობილი გონია რომ ერთ-ერთი სწორი თხრობა არის ალდა კეთილაურის შინაარსის, ანუ ერთ-ერთი სწორი ვერსია არის შინაარსის, ვიდრე ჩვენში არის ესე გავრცელებული, იმიტომ რომ ქართველებს უმეტესობას ვერ კითხავთ ხას. მე მახსოვს Facebook-ზე გავაქვენდი რამდენიმე თვით ადრე Facebook-ზე იყო ლიტერატურას შორის დისკუსია რა, რომ აი ზუსტად ნაწარმოებში სად არის კომპოზიციური ცენტრი და სად ხდება ეს და გაძევება, ალდას გაძევება ერთი არის გამოწვეული და როს კითხავ ტიპურ ქართველს და ახლა მე მგონია რომ არანაირი გაცვლებით არა, მაგრამ უბრალოდ გავაჩერეთ ეს ვკითხოთ რომ დამიბრიფე ალდა კეთილაურის შინაარსი რას გეტყვის რომ ალოდამ ხარი არ მოჭრა, იმიტომ რომ ვაჟკაცი იყო და ამის გამო თემიდან გააგდეს. ანუ განკვეთის ეგ არ არის რა, იმიტომ რომ რეალურად მიხვიდა იმ ხარი მოჭრა, მაგრამ არავის არ გაუგდია იმან იცხოვრა, ანუ გააგრძელეს ყოფნა და მაშინ როდესაც მან გადაწყვიტა რომ ის იყო ურჯულო და ანუ გაურჯულებას არჯულებდა რაღაც ეგეთი, ანუ ადამიანს რომელიც არ იყო ქრისტიანი და იმისთვის იმის სულისთვის არ შეიძლება და კურატის შეწირვა, ამან მოითხოვა ამის შეწირვა და ნება რომ არ მისცეს, მერე კურატის შეწირვა შეიძლება მხოლოდ თემის უფროს, ხევის ქვეშ რაღაცა და ამან იმის ნაცვლად რაც კი შეწირა რა და მე ზუსტად მაგ მომენტიდან იწყება აუდის რომ ნახეთ ხელს ანუ მას საკლავს თვითონ კლავს ალუდა მომხსენე ქისტის რჯულის ანუ თავი მუღამი ის კი არა რომ ხარი კლავი არ მოჭრა რა თავი ის არის რომ ადამიანს რომელიც არ არის მისი რჯულის და შენი რჯული გეუბნება რომ ეგ არ არის ეგ ვერ ცხონდება ამ თქვა რომ ცხონდებაო და მაგ მომენტში იწყება ალუდას განკვეთაზე საუბარი და მაშინ ლაპარაკობთ და მე და გიორგი არაბული ვიყავთ ერთ პოზიციაზე იმან თამაში ხენკელის რაღაც ესენი მოიტანა ნარკვევები ძველი დროინდელი იქ ამბობდა რომ სწორედ ხელსურებში როცა ამის კვლევა იყო რა გამოიკვლია და ადაწესები შეადარებს თქვათ რომელი ადაწესი უფრო მნიშვნელოვანი იყო რა რის დარღვევა უფრო მაღალ სასჯელს მოითხოვდა და იქ სწორედ მაგაზე იყო ლაპარაკი რომ ხო მხარი შეიძლება არ მოჭრა მაგრამ ოკეი რა ნუ მოჭრა მაგრამ ყველაზე დიდი წესი რომლის დარღვევა და შესაძლოა ყველაზე დიდი სასჯელი რაც შეიძლება მოხდეს რა ამ წესის დარღვევით ეგ არის ზუსტად
ის რა ქვია ხევისბერის ნაცვლად რომ შენ თავზე იღებ რომ მე უნდა დავკლა საკლავი და მე უნდა შევწირო არა ქრისტიანის სულს რა და მაშინ ამბობდით რომ მე და გიორგი რომ აი ზუსტად თენგიზ აბულაძის რომელსაც არ გადაღებული ფილმი ვედრება და ვედრებაში არის ვაჟას პოემების ეკრანიზაციები იქ არის შეიძლება საქართველოში მიუხედავად იმისა რომ ლიტერატურა არის ვაჟა კინოს აქვს ყველაზე კარგი გაშინაარსება გაგება მაგ ნაწარმოების იმიტომ რომ იმ ფილმის ვედრება რომ ნახო ზუსტად ნახავ რა იქ რა თავში ისე არ ტყავს ამას რა ქვია კურაც თავს მოჭრის და მე ეს სცენა არის ესეთი კურატის თავი როგორ მოგორავს რა და მე ეგ მუსიკა შემოდის და ხვდები რომ იქიდან იმძრება ალუბას რა ხო ეგ არის და ამ ფილმში რა რომ შინაარსს მოყვნენ ზუსტად აი ეგ იყო და ძალიან კარგად არის იმიტომ რომ იქ ხარი მოჭრა მე გადადის რომ წავლა რაღაც მას პროზაულად ყვება რა რომ მინდია ხელი მოიტანა რა მაგრამ ბოლოს რა მომენტში ამბობს რის მერე გაკვეთეს რა განკვეთეს და ესე ვგნება რომ ალუდამ კერატები შეწირავ მაგის მერე განკვეთესო და ეგ არის ძალიან სწორი აქცენტი გაკეთებული რა შინაარსისთვის მე ხა სხვა საკითხის დასმა მინდა ძალიან მოგვეწონა ეგ სცენა და შეიძლება მაგ სცენაზე დავამატო თუ დაასრულე მეგონი კითხვა აქვს და ხო ამ კითხვას ვიტყვი რა ანუ ეგ სცენა ანუ ეგ ამბავი მოითხოვა იმისთვის რომ მე ამ გმირისთვის ყოფილიყო მნიშვნელოვანი ხო კომპოზიციურად არის მნიშვნელოვანი და ხედავთ აგრეთვე რომ ეს ბიჭი როგორ იქცევა ალუდასავით ერთი მხრივ თევს უპირისპირდება და მეორე მხრივ არის ეს რელიგიური მომენტიც რა სპოილერი შეიძლება იყოს რა გადაახვიეთ რომ ხო ანუ ის ბიჭი რომელიც თვით თავს იკლავს სპოილერი და მისი ცხონება არ შეიძლება მოდელი ეუბნება რომ ვერ ცხონდება რა ეს მაგაზე ატრაკებს რომ რატო რას ქვია ვერ ცხონდება როგორ თუ ვერ ცხონდება ისე როგორც ალუდა ატრაკებდა რომ როგორ თუ ვერ ცხონდება მე რა რო ქრისტიანი მე რა რო არ ქრისტიანი რა აი ეს მომენტიც იყო მან და აულას ნაწარმოების მოყვანა ანუ ძალიან obvious რაღაცა არის და ხო არ მგონიათ მეთქი რომ მე დავფიქრდი და ვიფიქრე რომ არ იყო საჭირო ანუ ეგრე გარდაღეჭვა არ იქნებოდა საჭირო ანუ ჩვენ თვითონ მივსულიყავით ალუდამდე და არა ის რომ აი ნახე ჯერ ხო ალუდა ვითომ ალუდა პროტოტიპი დაგვიხატა და მე გვაჩვენებიო ეს ალუდაა ანუ აუცილებელია ეგრე თითის ხდება ამერიკულ კინოში ეგ მოსულა რომ ეგრე დაღეჭო და ხო მივხვდი რა ანუ მე პირიქით მთელი მუღამი მაქსენს ეგ მგონია რომ ან ალუდას გავლით ამ ბიჭის შინაგან მდგომარეობას და შემდგომი მოტივს რომ ეს ბიჭიც უნდა განდევნონ და აღარ უნდა იყოს მაყურებელი ციხეში და ამასაც თავის პოლიტიკური და სისტემური დატვირთვა ეგ ძალიან კარგად არის მოთხრობილი ჩემედით აი ზუსტად მაგ მიზანსცენაში ხო არა ამარტივებს ეკლესიის ამარტივებს მე მგონია მე ხვდები არა მე პირიქით მგონი არ ამარტივებს შეიძლება ძალიან მარტივენით არის და ამ სცენას ისა თავარი მუღამი რომ ერთდროულად არის იუმორისტული და ამავდროულად ძალიან დიდი ტრაგედიის მატარებელი რა და რაც ებმის ამას შემდგომ რაც ნახსენები ეკლესიის სცენა და რას ქვია ის ვერ ცხონდება ჩემ გამო მოკვდა ეგეთი დრამატული სცენა თანამედროვე ქართულ კინოში დიდი ხანი არ მინახავს ანუ რელიგიის და ადამიანების იმ ადამიანების რომელიც ამ რელიგიის ნაწილი არიან და ყოველდღიურად ცულობენ და რაღაც უკეთეს ცხოვრებას ნატრულობენ ტრაგედია რელიგიას და ადამიანს შორის როგორ თამაშდება იმდენად შეგრძნება დონეზე იყო რომ რა ვიცი ანუ ეგ სცენა იყო კულმინაცია ნინ თუ გინდა დამატებად მეც ვიტყვი პრინციპში გიორგი რასაც ამბობს უბრალოდ მე მგონია რომ როცა ჩვენ ვიცინოდით ჩვენ არ ვიცინოდით იმ ნაწარმოებზე ჩვენ ვიცინოდით თქვათ ალუდას ამბავზე იმავე ფილმის კონტექსტში. იმიტომ რომ ერთდროულად იხსენებდი იმ გმირებს, მაგრამ ამავდროულად ხედავდი რეალობის გმირებს, იმ წამის რეალობის გმირებს, რომ ეს მომენტი, რაც ვთქვათ, მოხდა მაგალითად ლიტერატურაში რაღაცა საუკუნის წინ სიტყვაზე ვამბობ. კინომ გადმოიტანა და ზღვარი დროში წაშალა პრინციპში. რაც არ ხდება ქართულ კინოში. ყველაზე მთავარი დაინახა ადამიანური მომენტი, რომელიც არ ცნობს დროს. ხო, კეთახმები, მაგალითად კიდე ის არის, რომ ქართულ კინოში არ არის ხოლმე აი ეს რაც ფოლკლორული კი არა და ეს ძველი ქართული თემების ნაკლებად პოპკულტურაში არ გადადის რა. მაგრამ გიორგი მე ხვდები, რასაც ამბობს, რომ შეიძლება ზედმეტი დაღეჭვა ყოფილიყო და ნაწილობრივ შეიძლება ვეთანხმებოდეთ კიდევაც. თუმცა მაგ კიდე ერთი მომენტი არის, რომ ეგ სცენა მე მგონი არის პლუს ყველაფერს თავი რომ დავანებოთ გამოყენებული იმისათვის რომ
რომ ეგ არის მომენტი, როდესაც ჩვენ ხვდებით, რომ პერსონაჟი ხდება, ერთად პერსონაჟის ტრანსფორმაციის რაღაც წყალგამყოფი არის, როდესაც თვითონ ხდება პერსონაჟი, რომ ის არის ალუდა, ხო? ან ჩვენ შემოხვდებოდით, მაგრამ მეორე ბაქსოს პერსონაჟის საკვანძო ეპიზოდი ქართულ კინოში, მე მგონი მეორე ბაქსოს ხო ძალიან გამორჩეულების სცენაა. კი, ეს მომენტი, როდესაც ის ხდება, რომ ის თვითონ და ქართულ კინოში გეთანხმები, რომ ძალიან ნაკლებად არის ესეთი გადაწყვეტები. ეს მომენტები ნაკლებად არის. და რაც თავია მაყურებელიც ხდება იმ მომენტში. რომ ეს არის გმირთის რაღაცნაირად ხო. ერთია. მე ხვდები რომ შეიძლება რაღაც ზედმეტი დაღეჭვა არის მაგ მომენტში რაღაცა, მაგრამ ვაპატიებდი ასე თქვა. თუ ჩვენ იქამდე მაგრამ გეთანხმები იმაში, რომ ეს უფრო შეიძლება ამერიკული მიდგომა იყოს, ვიდრე რაღაცა. გორთან შედარებაში ვლაპარაკობთ. გორზე შემიძლია უფრო თქვა, რომ შედარებით ქართულია, გაცილებით ქართული არის. და ჩვენთვის კიდევ ერთი ის ყო რომ აქ ამ შემთხვევაში ხო ალდაზე ვლაპარაკობთ, ნახეთ ტექსტი როგორ მოგცა და რის საშუალებით მოგცა ამ ფილმმა და გონია რომ ღორიც იყო ესეთი ფილმი, რომელიც აგრეთვე ისე ქართულ ლიტერატურასთან მნიშვნელოვნად არის დაკავშირებული და ჩვენ მე ფორუმზე ფილმის შემდეგ ვახსენე დავით კლდიაშვილი რომ ვიღაცები არ დამეთანხმდნენ, ვიღაცებმა მე მითხრეს რომ შენ ვიღაძავე ხო და მიიხდიო მაგ გადაობას რა და არა მეთქი ღორის სახით ჩემთვის მაგალითად და არ ვიცი რეჟისორმა მიიღო კომპლიმენტად რა მადლობა გიადა მიხადა მე მაგას ვთვლი რომ ქართულ ლიტერატურაში გვაქვს ორი მაგ ის ხაზი რომ რაც ამდენ ხნის მერე მგონია ღორმა გააგრძელა ეგ არის დავით კლდიაშვილი რომელიც აი აზნაურების ყოფას გაბანკროტებული აზნაურების და გაბანკროტებული ბატონების ყოფას საჩვენებს რომ ძალმაცები არიან რაღაც აქვს დაგროვებული ქონებათ რაღაც რომელსაც არაფერს არ მატებენ და მარტო ლევენ და გალევას გულისხმობ და მიხეთა გალევასაც ანუ მარტო მომხმარებლები არიან რა მხოლოდ ხმარობენ და ამ მომხმარებლების გამო მათი ყოფა და მათი გარემოს ხავსება არაფერს ანუ სახლი ჩამოინგრევათ საჭმელი აღარ აქვთ დასაცმელი შემოაცვლებათ და ზოგადად მთელი სოციალური ურთიერთობებიც ინგრევა იქ მარტო იმათ ქორწილის სიღაშეულია წასვლა ხო კლდიაშვილის გმირებს დადიან და რაღაცები შეჭამონ და გამხდრები არიან და ერთმანეთს დასაცმელს თხოვობენ და ერთი კათა მიყავთ ეზოში და იმ ერთ კათას დასდევენ რომ რაღაც შეჭამონ და აი მთელი ეს რაღაც მეორე მხრივ არის კიდე ილია ჭავჭავაძის კაცი ადამიანი რომელიც მგონია რომ აქ ხასებნის იმით რომ მანდაც ეგ ანაჩვენებ ხოლმე უარსაბდე დარეჯანი სახლის აღწერა რო არის მე შეგვიძლია ფილმს რომ ნახავს მაყურებელი ნახოს როგორი სახლში ცხოვრობენ როგორი გარემო აქვს რა უარსაბ სახლში შედიხარ რომ აგურებით არის იატაკი ნაშენი და ზოგი აგური ამოვარდნილი არის და მე იმაზე რო ამბობს რომ ფანჯარაზე არ შემოდის იმიტომ რომ მინის ნაცვლად მინა ჩაუტყდათ რა აკრული არის ის გაქონილი ქაღალით რაღაც რომ უბრალოდ სიციან რაღაც არ შემოუდეს რა და ბუზებს ითვლიან რა ანუ ეს გაბანკროტებული ადამიანების ყოფა ზარმაცი ადამიანების ყოფა რომელსაც არ უნდათ არაფერი და მგონია რომ გიგას პრობლემა ქონდა რა რეჟისორს რომ ხალხმა სწორად ვერ აღიქვავდა მგონი უფრო აქეთკენ მიდიოდა და მე მგონია რომ რაღაც მომენტში ამ ხრივ ვეთანხმებთ რა უბრალოდ მგონია რომ ესე უნდა გავიგოთ და მგონია გიგამაც ეს ჩაიფიქრა რა იმიტომ რომ ლაპარაკობდა რომ ფინალი რომელიც მუშაობას იწყებს რა თავი გმირი ამბობს რომ მხოლოდ ის გამოვიდა ამ წრიდან ის გამტაცებლები დარჩნენ იგივე სიტუაციაში ან დარჩნენ ისე უარსაბდა დარჩნენ ისე კლდიაშვილის გმირებად და იქაც რომ ნახავ ფილმში აი მე უყურები და ამ კომპოზიტებით უბრალოდ ვოცდებოდი რა როგორ საფრთხე ცხოვრობდნენ ფეხებს როგორი ბანდნენ მქონდათ რა ვანა და როგორი მოშობდნენ ხელს რითი იბანენ 8 ლიტრიანი ბოთლები რო ასწავლს გახეთკილი უყურებდი სწორად ვერ გავა ან იყო ლურსმით ან იყო ბუმბულით რომელიც ერთადაც გახრდა იქიდან წყალი მოდის მაგით იბან და მე ის გახრებას რა უნდა უყურა და ის მაღალაკადა შეჭრილი ამას გამოუჭრა და იქ შეარჩობს ან რა დონის იმას ან სადამდე იყვნენ დასულები და იმათი არ არის რომ რას ჭამენ არიან შემგროვებელი ცხოვრების ადამიანები გადიან ბოსტონში და ბოსტონში თუ რამე მოვა იმას ჭამენ ხო ერთ პურსკიბოვიდან იპები იმდენად არაფერი არ არიან რა და გონია რომ ეგ არის ზუსტი ხაზია კლდიაშვილის მაგრამ ამ ფილმში ღორი მან ღორი ქვია ეს ფილმი არის რეალური ამბავი იმაზე როგორ გაიტაცეს ხო გაიტაცეს ეს
თავი გმირი ამ ჩვენ ფილმის როგორც აქაა და მედიიდან მოწოდებული ამბავია პრინციპში და მშობლებს თხოვენ გამოსასყიდს, ეს გამოსასყიდი თვალწები არის 300 ლარი. იყო ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი დეტალი ამ ფილმში. ესაა ერთ-ერთი ძლიერი დეტალი და ჩამთვის პრინციპში ღორი, აი ამ სწორედ იმიტომ რომ ამ ფილმს ქვია ღორი, იყოფა ორ ნაწილად. ერთი არის დრამა, რომელიც თამაშდება უნახავად, იმიტომ რომ ჩვენ მას თავი გმირის მშობლებს ვერ ვნახულობთ, ესე ჩვენ არ ვიცით მათ უბრალოდ არ აქვთ ეს 300 ლარი რომ გადაიხადონ, თუ მართლა სჭირდებათ გაყიდონ ღორი იმისთვის რომ ეს 300 ლარი გადაიხადონ. ეს არის დრამა, რომელიც უხილავი დრამაა, მაგრამ მაყურებლებმა ვიცით რომ არის დრამა. მეორე მხრივ, მთელი ეს დრამა, ოღონდ ისე რომ დრამა არის კულისებში, თამაშდება სცენაზე, რომელიც სრულიად არის კომიკური, კაფკას სტილშიც კი, რატომ არა ვთქვათ, აბსურდის ელემენტებით, კომედიაც კი, მაგრამ ის რომ არის დრამა, რომელიც არის კულისებს მიღმა, ეს არის ამ კომედიის სოციალური სამართალი. მათ შორის ჩემთვის ეს არის რაღაცა იდეოლოგიური საყრდენიც, რომელსაც თუ რეჟისორი მოწყდებოდა, მე გამიჩნდებოდა კითხვები, მაშინ როცა რეჟისორი იკვლევდა და მე როგორც ვიცი, ამ ამბავს ის იკვლევდა, რამდენად ცხოვრობდა კითხვებს. თავად რამდენად ჰქონდა კითხვები, თქვათ ამბის მიღმა, გარდა იმისა, რომ თქვათ ვიღაცამ მოიტაცა ვიღაც და ღორია, რომელიც 300 ლარად უნდა გაიყიდოს. ხო, მე რამდენად ვიცი, საფუძვლად დაედო ეს რეალური ისტორია, სადღაც იყო მოთხრობილი, მაგრამ აი ხოლოდ აი ეს მომენტი იყო აღებული და მაგრამ დანარჩენი იყო ყველაფერი უკვე ფანტაზია, იქ როგორ ვითარდებოდა. ერთმანეთს გახსენებთ, მან რაც გონია რომ არ იყო საჭირო, აი მთელი წვენი რაც არ მაქვს 300 ლარის მოთხოვნა ხო არის და რითი შეიძლება სუსტდებოდეს, იცი, არ ვიცი, ნუ რეჟისორი შეიძლება ამოჭრეს, შეიძლება რაღაც გააკეთოს, მაგრამ პირველად რომ დაიჭერენ ამ ტელეფონზე რეუბნებიან რა და ეს რა ტელეფონი შენსაც გახსოვს და არა ძმაო, ჩემი 300 ლარიანი გერმანიდან დამტანილი იყო და მაგან არ გაამართლოს ის რომ მაგის გამო ხარ ითხოვე 300 ლარს, რომ შენ ტელეფონი მოიპოვე, რომ არა, რომელიც 300 ლარიანი იყო. ეგ მაგის 300 ლარი არ იყოს შემთხვევით, იმიტომ რომ ეგ 300 ლარია. და ეგ 300 ლარი და ეგ 300 ლარი ერთმანეთს არ უნდა ემთხვეოდეს. რაც დრამატურგიულად შეიძლება შეასუსტოს და მან გონია რომ იმ ტელეფონის ხსენება, რომელიც გერმანიდან იყო და 300 ლარი არის ზედმეტი რა. ეგ აიცი რა, მან შეიძლება ზუსტად იცი რა იყო, შეიძლება მანდა ეხლა რომ დავფიქრდი, ესეთი მომენტი ყოფილიყო, რომ შენასაც ამბობ 300 ლარი შეგვიძლია დავინახოთ, როგორც ამ ადამიანისთვის ძალიან ბევრი ფული, ხო? როდესაც გამოსასყიდს. ხო, ეგ უნდა იყოს, სხვა რაღაცები, სხვა რამე არ მოგვაქვს. უკვე როგორი მომენტია, მაგისტვის მობილური სტოპი და მაღაზე მაღლა, ანუ 300 ლარი არის ის მაქსიმუმი, რომელიც შეიძლება ღირდეს მობილური. ანუ მობილურის ფაშიც ვლინდება ამისთვის რა არის 300 ლარი. ხო, ის ხო არ ამბობს რომ შეძლო ეთქო მაგალითად 1000 ლარიანი მობილური ხო, ან 2000 ლარი, მაგრამ ამბობს 300 ლარი. ან თითქოს ეს 300 ლარი ამისთვის არის აი რაც შენ შეგვიძლია წარმოიდგინო ყველაზე დიდი ფული, რაზეც არსებობს რა. მაშინ გამოდის ამათაც ბევრი მოუთხოვიათ? ანუ ბევრი მოთხოვ. ხო, მე არ მგონია აი. მე მგონია რომ ანუ მოსთხოვ, ანუ რეალურად ხო ესენი თხოვენ 300 ლარს, იმიტომ რომ ეს არის ბევრი ფული, ხო? მე არ მგონია რომ მოსთხოვს რომ უბრალოდ 300 ლარი, ანუ ადამიანი კალთ დატყვევებული, ანუ ადამიანი შეიძლება მთელი ფილმს გავიფიქრო რომ ხო არ მოკლავენ რაღაც ხო არ უზამენ და ანუ ესენი ითხოვენ ყველაზე მეც მე იგივე დავინახე ამათვის ყველაზე მეც რაც შეიძლება მოეთხოვა ადამიანებს ამათვის ბევრი ფულია 300 ლარი ძალიან ბევრი ფულია და ასევე მეორე მხარისთვის რომელსაც ჩვენ ვხედავთ და ტელეფონის მეშვეობით მხოლოდ ესმის კი არც ესმის მაგრამ ხვდებით რომ იქ ხდება რაღაცა იმათვის 300 შეიძლება ამას რო ვთქვა ანუ ამ ფილმის თავარი ღირსება დაგეთანხმებით რომ იყო ის ზუსტად ის სითავხედე და ნატურალიზმი რაც შეიძლება ქართულ კინოს აკლია და ის პერიფერიული რეალობა რომელზეც იღებენ რეჟისორები, მაგრამ ბოლომდე ვერ იღებენ და პირველი ნახევარი ძალიან კარგი იყო. მე მგონია აქ იყო მესამე ანტრაქტის პრობლემა, ზოგადად ფინალის პრობლემა და ზოგადად თუნდაც იმ 300 ლარის პრობლემა რა, რომ ეს 300 ლარი კი არის ფიშკა და ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ეკონომიკურ დონეზე, ამავდროულად თვითონ რეჟისორისთვის კინემატოგრაფიულ დონეზე, მაგრამ თვითონ ავტორის პოზიციონირება და ავტორისადმი დამოკიდებულება, რამაც ის კომედია, ის სიტუაციური სცენები, რაზეც სასაცილოა და გვეცინება ამოვარდნილი რაღაც თანამედროვე ქართული კინოს დაკონსერვებული ბუნებიდან, ძალიან კარგია, მაგრამ ეს კომედია ჩემთვის ბოლოს ფილმის ფინალში ტრაგედიად არ გადაიქცა რა, არ გადაიქცა იმ ეკონომიკურ თუ სოციალურ ტრაგედიად, რაც იმ პერიფერიაში სუფერს და დარჩა უბრალოდ 300 ლარიან ისტორია. ალექსანდრე, ჟანრი არ არის. აი, მაგიტო ახსენე კლდიაში
თუ განვიხილავთ რა ჟანრში მუშაობს ავტორი. მე არ მგონია რომ ერთ დაგეთანხმებით კლდიაშვილი რო იყო მე არ მგონია. ხო, მგონია რაღაც ვიხდი რაც მე ესე ავამართლებ. რა მე მგონია რომ ჟანრი აღებული რა. რა ჟანრში ჩდება ის რომ ჩემთვის რა ჟანრი იყო? ჩემთვის ტრაგიკომედია იყო. ანუ უფრო ტრაგიკომედიული ელემენტებით იყო ფილმი აწყობილი. სოციალური სატირა. და ხო, სატირა ტრაგიკომედია. იყო მაშინ ასე. სოციალური აბა რა იყო სოციალური თუ არ იყო, აბა რა იყო. ხო და ანუ რაში იყო სოციალური. გარდა იმ ამბისა, რომელიც ძალიან მძიმე და დრამატულია, 300 ლარიანი ამბისა. ან თუნდაც ფილმის ფინალი. აი ესეთი კითხვა დავუსვათ რა. იყო თუ არა რეჟისორის, არ ვიცი ახლა ეს მარჩელობა გამოდის, მაგრამ იყო თუ არა რეჟისორის მიზანი რაღაცა სოციალური არსებული სოციალური რეალობა ეჩვენებინა ამ პერსონაჟების დახმარებით თუ უბრალოდ ქონდა მიზანი რომ ეჩვენებინა სამი პერსონაჟი ანუ იყო თუ არა ეს უბრალოდ ამბავი სამ ადამიანზე კონკრეტულ სამ ადამიანზე თუ ეს იყო ამბავი ამ სამი ადამიანის განზოგადოება მთელ საზოგადოებაში აი ეს მე მგონია რომ ეს ამბავი იყო სამ ადამიანზე უფრო ვიდრე რაღაც განზოგადებული მაგრამ ამ სამი ადამიანის რაღაც ამ სამი ადამიანისადმი დამოკიდებულება კინოკამერის მიმართ, ანუ ავტორის დამოკიდებულება არ ჩანს, მე მგონი ფილმის მესამე ნახევარში განსაკუთრებით, როცა უნდა განვითარდეს ამბავი, უცებ სრულდება ამბავი და ვხედავთ როგორ იწყებს. რა უნდა განვითარება? მე მგონი ფინალზე მე მგონია რომ ფინალი ბევრად უფრო დრამატული და ანუ ბევრად უფრო ავტორის პოზიცია და თუნდაც იმ 300 ლარზე კომენტარი და თუნდაც ზოგადად დამოკიდებულება ამ გმირებისადმი, რომელიც რაღაც სტერეოტიპულები არიან, რაღაც თავიანთი ლაქები აქვს ჭალებში და რაღაც ვერ ჯდებიან რაღაც ქართული რაღაც საზოგადოების ნორმებში და რაღაც სტერეოტიპული გმირებიც არიან შეიძლება, გაჭრებული გმირები არიან. ამათი ტრაგედია თუნდაც სოციალური სატირა. სოციალური სატირა იყო პრინციპში პარაზიტიც რა, მაგრამ იმათი ტრაგედია ეკრანზე ბოლოს ფილმის ფინალში და მესამე ხაზში იკვეთება და აქ ამათი ტრაგედია ჩემამდე არ მოვიდა რა. დარჩა უბრალოდ აი დეტალებად, რაზეც შენი საუბრე, თუნდაც იმ შნუროკის თუ თასმის ხო, ჩათვალა რომ ეგ არის დეტალები კარგია. ასეთი ნაწარმოებების რიგშია. ან მხოლოდ დეტალიზაციას ახდენს და არაფერს საუბრობს პერიფერიის ბუნებაზე, ან ის ხო ხდება რაღაც ქართულ სიუცეში, ხო, ქართული ხო არის ფილმი, შენ ხო თქვი ძალიან ქართული ფილმი. ანუ ქართულ სიუცეში ხდება რაღაც ქალაქისგან მიღმა სოფელში, ხო, ამ ცდილობს რაღაც ფონის შექმნას, მაგრამ მაინც ვერ ამბობს ამ ფონზე ვერაფერს, რა ჩემი ფილმის ფინალი. დამოკიდებულება არის. იცი როგორ არის ფინალი, მაგალითად მე არ გავიგებდი ფინალს, აი ანუ გასაგებია უბრალოდ ფინალს კი არ მე მაგას დაუძახებდი დასასრულს რაც ხდება მას მერე რაც ეს ბიჭი გამოვა იმეთგან გამოიქცევა შეაგინებს და მე რასაც ვხედავთ ეგ არის უბრალოდ დასასრული ფინალი არის ჩემთვის სხვა მომენტში ფინალი არის როცა მას აგდებენ სახლიდან რა წადი შენ ფულის მომტანი არ ხარ და ესე უნდა რომ დაიცადენ მოგიტან ან წარმოგიდნენ იმას რა ვქნა ხო ეს გაგდებენ რა ხო და აბსოლუტურად შენ ღირსების დონეზე მიგაქ რომ ამაშენ როგორ ვერ მოიტანა ან მთელი ემოციების რაღაც და მთელი ამ რაღაცების ჯახი არის მაშინ რომ თან ეს რომ წასვლაც არ უნდა მოიც დაიცადე მოგიტან რა იყო რა მაშინ რაღაც სიმედი ქონდა რა იქნება უნდა რომ მოიტანათ და აი ჩემთვის ეგ არის ფილმი მაგ გაგდება და აი ეგ არის მან მორჩა და მე არის უბრალოდ დასვა აი იმას რომ გასვლა რო ქვია fade out არ არის იმას სცენარისტზე უბრალოდ გასვლა და არა დასასრულს რაღაცა დამთავრებს ხო მოდი ისა რომ ხა შეგვიძლია ამ თემაზე ცალკე პოდკასტი ჩავწერთ ამ ფილმზე მე ერთი დადებით ის რაც შეგვიძლია ვთქვათ რომ პროგრესი არის შარშანდელთან შედარებით ის არის რომ შარშანდელ პოდკასტში მე მგონი ამდენი არ გვილაპარაკია დეტალურად რაღაც ფილმებზე და ეხლა რაღაც უფრო წავედით დეტალებში და მე მგონი ეს ფილმების დამსახურება, იმიტომ რომ ფილმები გვაძლევს იმ სამშუალებას, რომ ტექსტი უფრო კარგად განვიხილოთ და უფრო ანუ ზოგჯერ ხოლმე არის ხოლმე ესეთ შემთხვევები, რომელზეც უბრალოდ ვერ ილაპარაკებ რაღაც და ეხლა დღეს ეს მაგალითად თუნდაც ღორზე რამდენიც ვილაპარაკეთ და მანამდე სხვა ფილმზე რაღაც ოპტიმიზმის იმას მიტოვებს მე, მაგრამ რაღაც არ მინდა რომ დაგვრჩეს მიღმა ამ პოდკასტში ის თემა რომელიც კინოს მიღმა ხდებოდა ამ კინოფორუმზე და ეს იყო წელს პრინციპში სხვაობა იყო ხო ამ მხრივ რომ პანელ დისკუსიები იყო უფრო მეტად სხვადასხვა თემებზე კინოს მიმართულებით და ერთ-ერთი
სხვადასხვა თემები იყო იქ აპოლოზე იყო და მუნიციპალურ კინოთეატრებსა და ზოგადად კინოინდუსტრიის პრობლემებსა და ხო ორი იყო, მაგრამ შიგნით ბევრი თემა გაიშალა. გავუღვნიშნოთ ალბათ, რომ შემოქმედებითი ევროპის ორგანიზებითი იყო ეს დისკუსიები. პრინციპში აქვე დავამატებ ბოდიში სამეთყვი რომ მე გვაინდა დასაწყისში არ მithქვათ რომ კინოს ცენტრის ორგანიზებით იყო ზოგადად ეს ფორუმი ჩატარებული. ხო, პრინციპში მე უფრო ალბათ ამ ნაწილთან მექნებოდა მეტი პრობლემა, ვთქვათ, რაღაცნაირად პრობლემა არა ორგანიზებასთან იმდენად, რამდენადაც ვთქვათ, საშინაო პრობლემები, რამდენად როგორ ხედავთ საერთოდ კინოს მომავალს, თუნდაც, ხო? მაგალითად, იქ გამოითქმის ხოლმე საპირისპირო რაღაცა არგუმენტებით, ვთქვათ, რეჟისორები მაგალითად კრიტიკოსებს რაღაცა თავისას ეუბნებიან, ჩვენ მათ ვეუბნებით, ხო? იყო მაგალითად საინტერესო თემა, გვჭირდება თუ არა მაგალითად კინოჟურნალი. აი თითქოს ძალიან მარტივი თემა, ხო? მაგრამ პრინციპში არის ეს ის, რის გარეშეც კინოს თეორიის გარეშე, პრინციპში არ არსებობს კინოკრიტიკა, მე ასე მგონია. ეს პირდაპირ კავშირშია რეჟისურასთან, ის რომ ჩვენ ფილმებს არ ვხედავდეთ მხოლოდ როგორც ფორმას. რეჟისორებიდანაც არის ხოლმე ხშირად მოწოდებები ფორმაზე ვისაუბროთ. ეს ფორმა არის ხოლმე აზრის, იდეის გადმოცემის საშუალება თქვათ და კინოს თეორია ამაში გვეხმარება, ხო? იქ ღიად დარჩა მაგალითად ეს კითხვა. გვჭირდება თუ არა? იგივე აპოლოზე როცა იყო საუბარი, აქ სახელმწიფოს როლი შემოდის, ხო? უფრო მეტი შეიძლება ალბათ მეტი უნდა გვესაუბრა სახელმწიფოს როლთან, რომელიც პრინციპში სახელმწიფო ქონება გასხვისდა ერთ დროს. ეხლა უკვე კერძო ინვესტორს თუ ვიღაცას ვედავებით მაგალითად. მან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო აპოლოს თემა და ზოგადად მუნიციპალური კინოთეატრის არსებობის მნიშვნელობა და რეგიონალური კინოთეატრების და ასე შემდეგ. ერთი თემა, რომელიც მან ერთ საკითხი ხო, არაც ითქვა, იყო რომ და შეგვიძლია პრინციპი მაყურებელსაც ვკითხოთ ყველაფერი, რომ აი რომ ესეთი ვარაუდი გამოითქვა, რომ თითქოს რო იყოს რეგიონებში კინოთეატრები ან მუნიციპალურები, ხალხი არ ივლის სიტყვაზე ქართულ კინოზე. არ ვიცი, რამდენად შეგვიძლია დავეთანხმოთ ამ მაგაზს, რომ ამიტომ მინდა მაყურებელს თუნდაც ვკითხო, რომ ივლიდნენ თუ არა ქართულ კინოზე, ან თუ არ ივლიდნენ, რატო არ ივლიდნენ და ერთი შესწორებასავით მუნიციპალური კინოთეატრი მეორე მხრივ სულ არ გულისხმობს მხოლოდ ქართულ კინოს ტირაჟირებას და არ გულისხმობს ასევე მხოლოდ რაღაც არტ-ჰაუს ფილმების ჩვენებას და იმ ავტორების რეტროსპექტივების მოწყობას, რომლებიც ჩვენ სამწუხაროდ გამოვტოვეთ, იმ თანამედროვე ტენდენციებზე თვალის მიდევნებას და ასე შემდეგ. მუნიციპალური კინოთეატრი პირველ რიგში მე მგონი არის რაღაც იდეოლოგიური და პოლიტიკური პლატფორმა, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს ამ რაღაც ჰერმეტული კულტურული ველის გარღვევას რა. იქ დისკუსიებია მნიშვნელოვანი, იქ როგორ მოაწყობ ამ ყველაფერს ეგაა მნიშვნელოვანი და როგორ დაიყვან რაღაც საზოგადო სიკეთეებს როგორ შექმნი იმ სივრცეში და ეს ყველაფერი როცა დისტანცირებულია რაღაც საზოგადო სიკეთეებთან და ზოგადად კოლექტივურ პრინციპებთან და რაღაც როგორ დღეს ეკუთვნის კერძო პირს, რომელიც რაღაც ღარიბებისთვის ცალკე სცენას აკეთებს ზედა ეშელონზე და დიდრებს ქვემოთ ათავსებს რაღაც კაბარე სტილის რაღაცას აკეთებს, აი ეს სრული უგველოვეყოფა რაღაც მუნიციპალური კინოთეატრის პრინციპების და ამ დისკუსიების პრობლემა სწორედ ის იყო, რომ ჩვენ ვერ დავინახეთ, ვეხებოდით რაღაც რიგ პრობლემებს, მაგრამ მთლიანობაში, ტოტალობაში რა პრობლემა არის ქართულ კინოში და კულტურაში ეგ ვერ დავინახეთ რა. ანუ თუ ჩვენ არ ვილაპარაკებთ სახელმწიფო როლზე, ჩვენ თუ არ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ ეს სივრცე ყველას უნდა თანაბრად ეკუთვნოდეს და ეს სივრცე უნდა იყოს რაღაც კულტურულ თუ პოლიტიკურ დონეზე მნიშვნელოვანი, ანუ სხვანაირად არ გამოგვიყვება. მე მგონი ერთი მომენტია, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ მაგალითად თუნდაც დღევანდელი და მაყურებელზე გადაბრალება ძალიან არასწორი მგონია. მე მგონია ძალიან კარგად ივლის მაყურებელი კარგად დაორგანიზებულ სივრცეში, რომელიც ხელმისაწვდომიც ხდება ამავდროულად მისთვის რაღაც ახალი სივრცეა. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი, რომელიც მოდიან და ბილეთები კიდევ არის, საათებში მიდევარ ხოლმე ზოგიერთ ფილმებს. სოკა უფრო უძრო ფესტივალი. მაგაში არ დავეთანხმები, რომ თბილისის ფესტივალი იზოლო. უბრალოდ საზომი არ არის. არა, თუმცა გარდა ხო მეორე ხალხი მიდის რომელიც ყიდულობს ბილეთებს. ჩემს არა. ანუ არის რაღაც ფება 200 კაცი, დანარჩენ თუ სოკა არის. და მაგას არ დავეთანხმები, რომ თბილისის ფესტივალზე კინოს გამომედიან. ძალიან ბევრი სხვა ფილმები გამომედიან. მარტო კინოს ყურება არ არის მუნიციპალური კინოთეატრის ფუნქცია, ჩემი აზრით.
ეს არის სივრცე, სადაც რაღაცა სოციალური არა, მარტო წლის ფესტივალზე გავაკეთე კომენტარი. ანუ გიორგი შეიძლება დავიც კინოსახლშიც მაგიტო ხო არ დადიოდა ხალხი როცა არა, მხოლოდ თბილისის კინოფესტივალზე გავაკეთე კომენტარი. არა, ერთი რაღაცის თქმა მინდოდა, ან რატო არ მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. თუნდაც როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ კინოზე და აი ვზივართ და ვიწყებთ ლაპარაკს იმაზე რაღაც ფილმი კარგია თუ ცუდია, ანუ არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ განყენებულად იმაზე, რომ ვიღაც რეჟისორი ადგება და გადაიღებს ფილმს არცაიდან, ხო? ეს ხო ერთი სისტემის ნაწილია ყველაფერი. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, მით უმეტეს ეკონომიკური სისტემა. თუ არ იქნა კინოთეატრები, სადაც ადამიანი მივა ახალგაზრდა ასაკში და ნახავს და თუნდაც იგივე რაღაცა ის ისტორიები რო ვიცით ხოლმე რაღაც დიდი რეჟისორების რამდენად ხშირად არის ხოლმე რომ აი მე მივედი და სიტყვაზე რაღაც აი ნახე აპოკალიფსის დღეს ან რაღაც სიტყვაზე და აი როგორი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და რამდენად თეცები და აი მთელი ცხოვრება გადავწყვიტე რომ მიმეძღვა კინოსთვის. თუ ესეთ სივრცეები არ იქნება სადაც ადამიანები ნახავენ რაღაც ფილმს რომელიც მასზე შთაბეჭდილებას მოახდენს როგორ შეიძლება რაღაც ინტერნეტი იყო ტორენტები იყო, აჭარანეთი. როდის იყო? მაშინ, ეგენი იყო. ხო, მაგრამ ტორენტები ხა შენ ხო ტორენტს და აი ამ საიტებზე უფრო მეტად მომხმარებელი პოზიციით და ეს კინოს არ უყურებ, ხო იმედად. უბრალოდ იმაში იხმარ. პირველ კინოთეატრში ამენიც ვისწავლე. მე კინოთეატრში როდის წავედი პირველად? ხო, შენ მე ვიყავ ძალიან პატარა, არ ვიცი, ერთი დაჟე უფრო პატარა რა. რა შეიძლება გიორგი რომ ვერ წასულიყო, აბა როგორ ფიქრობ? არ ვიცი, მე ძალიან მე როდესაც ვიყავი სხვათა შორის 90-იანებში ვიყავი და მაშინ ჯერ კიდე იყო მუნიციპალური კინოთეატრი, მუნიციპალური კინოთეატრში ნახე, მუნიციპალური აი ძველი კინოთეატრები იყო, უბნებში რო იყო კინოთეატრები. რომანი ქვასთან ქვია მე მგონი მაიკლ დუგლას თაბაშოს ეს პირველი ფილმი იყო რომელიც ნახე. ძალიან დიდი ასაკში წავედი კინოთეატრში რა, კინოთეატრში რო ფილმი ნახე, ძალიან პროსი ვიყავი და იქამდე ჩემთვის კინო იყო ტელევიზორი მაგალითად. და არ მგონია რომ რამე დამკლებოდა იმით რომ ტელევიზორში ნახე ფილმები როგორ მიყვარდა და მაგით რომ მიყვარდა კინო. ხვდები რა? არა, მე რა ბრო, ანუ ეს არა აუცილებელი რა თქმა უნდა არის, მაგრამ რაც უფრო მეტი სივრცე იქნება და რაც უფრო მეტი ნიადაგი იქნება იმისთვის რომ გავითარდეს რაღაც სფერო, შესაბამისად მეტი უფრო შანსი არის, ხო? თორე რა თქმა უნდა შეიძლება საერთოდ ისეთ ქვეყანაში იზრდებოდეს, სადაც საერთოდ არც ერთი კინოთეატრი არ არსებობს, თუნდაც ის რაც გვაქვს, ხო? და რაღაც ფაქტორი შეყვანი. კი, რა თქმა უნდა, არა, ეგ არ განვიცი. თუმცა აქ მე მგონი იმაზე არის უფრო მეტად საუბარი, რომ სად არის უფრო მეტი შანსი, რომ გავითარდეს რაღაც სფერო. ხო, ასე არ მგონია მაგის განვითარება რამეს მოიტანს. რატო გონია არ მოიტანს? ანუ სხვა მაგალითად აი რა განავითარებს ხოლმე და თუ ეს არ განავითარებს, სხვა რა არის უფრო მნიშვნელოვანი შენი აზრით? რაც კინოთეატრები გვაქვს რა. ანუ შენ არ ანუ რა გვაქვს ამ კინოთეატრებში რა გადის მაშინ ეგეც ვთქვათ ხო? გადის რაღაც მარტივად მოსახმარებელი პროდუქტი, რაღაც დამახასიათებელი ამერიკული კონსუმერისტული საზოგადოებისთვის, რომელიც არათუ უბრალოდ მოსახმარი პროდუქტი, არამედ ხატრულადაც არ ვარ რა, გადასაგდები არის. როდესაც 10 ფილმიდან 9 ასეთი გადის და ერთს გაჩეჩებენ რაღაც ფილმის საქმით, რომ ეს კარგია და საავტოროა და ესეთი გვაქვს. ეგაა პრობლემა და მუნიციპალური კინოთეატრის იდეა ისაა, რომ კარგი ფილმები ვნახოთ ერთი და მეორე მოხდეს ადამიანების სოციალიზაცია რა და რაღაც თემებზე გამორკვევის პრინციპი დაიწყოს რა. ანუ არაფერზე რო საერთო არა აქვს ეს კულტურულ დონეზეც კი მაგაზე რო წავიდეს საუბარი მაგ პრობლემებზე საუბარი ეგაა მნიშვნელოვანი, თორე მუნიციპალური კინოთეატრი ჩემთვის მარტო კინოთეატრი და ფილმების ყურების პროცესი საერთოდ არ არის, რაც განასხვავებს ზუსტად ამ ტელევიზიისგან რა. ტელევიზიიდან ტელევიზორის მეშვეობით მართალია ჩვენ თაობას წარმოვადგენთ, ბევრი გვინახავს და ბევრი კარგი ფილმი სამწუხაროდ ტელევიზორით თუ ლეპტოპით გვაქვს ნანახი და კომპიუტერით. თუმცა ეს კოლექტიური ნახვის პროცესიდან ვარ ცოტა დაშორებულები და უბრალოდ დისკუსიის პრობლემა რა, დისკუსიის კულტურის პრობლემა, რაც თუნდაც გამოიხატა ამ კინოფორუმზე პირდაპირ ვთქვათ რა. ეს დისკუსია არ ყოფილა რა, თუნდაც იმ პანელ დისკუსიას, რასაც ვეძახით, ძალიან პრობლემური ხასიათის იყო. ერთი კინოკრიტიკოსი ერთი პოზიციას იტყოდა, მეორე სიტყოდა, მაგრამ არ იყო ეს თლიანობაში დანახული კულტურული პრობლემის სადმი რეაქცია ჩემი აზრით რა. მე ვეთანხმები გიორგის იმას, რომ ხო მაგალითად გვაძლევს რაღაც საიტები საქართველოში უფრო მეტ საშუალებაზე, უფრო მეტი ფილმის შესახებ გავიგოთ, მაგრამ არასდროს ხო ყველა მონახეთ. მე არ მინახავს. მე ნახე კინოში, კი. და აჭარანეთზე ხო დევს ქართულად გახმოვანებული. გუშინ პოლ შედერმა Facebook-ზე დაპოსტარა პარაზიტი ნახეო და მის კომენტარებში შევიდნენ ხალხი და ჩვენთან 25-ში გამოდის. ხვდები, ჩვენ 25-ში დგება კინოთეატრებში. ძალიან ბევრი
ედვეთ ოპერატორის გვაძლევს ის რომ პირატული ბაზარი რა. თუმცა მეორე მხრივ ის მომენტია რომ ლეპტოპში უყურებთ ამ ყველაფერს, ოდესაც შეგვიძლია, ანუ ძალიან კარგია რომ ბევრმა ადამიანმა გაიგოს რაღაც კარგი ფილმის შესახებ, ესეთი გზით, მაგრამ ძალიან კარგი მასე ტარანტინოს არგუმენტს, რომელიც ამბობს რომ ჩვენ რასაც უყურებთ კინოთეატრებში, ეგეც არა ნამდვილი კინო, იმიტომ რომ პროექტორი არანთებს და იქ უნდა იყოს მაშინ ფილმ გადაღებული ფილმის პროექტორი თუ დააჩვენო და რა ხან უყურებთ კანში 2014 წელს თქვა კანში, მაგით გამოვიდა რომ ანუ დიდ ეკრანზე ნახვაც კი არაა ნამდვილი კინო თუ ეგრე კიდაც, მაგრამ იმიტომ რომ ეგ არის უბრალოდ დიდი ტელევიზორი. უბრალოდ ეკრანი დიდდება და პროექტორი თუმცა გარემო მაინც არის სხვა და იქ 200 კაცი ესწრება და ერთიანი სანახაობის ნაწილია, ერთიანი პროექტების ნაწილია. კინო იყო ერთ-ერთი ავტორი, რომელმაც მიმახვედრა რომ ზუსტად კინოთეატრში უნდა ნახო კინო. იმიტომ რომ ის რაც იქ ხდებოდა აურა ის რომ ყველა ერთად იცინოდა, ან ყველა ერთად გამოხატავდა რაღაცას საერთოს, პრინციპში ეგ იყო ის რაც გახვედრებს რომ იმ წამიერი რეალობა აღქმის თვალსაზრისით არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიდრე ის რასაც ვთქვათ ერთი კონკრეტული ადამიანი პროექტორით აღიქვამს. და ჩვენ ფორუმზე გვიტრაკებდნენ რომ ვიცი ხართ ეგრე ძალიან ფილმზე რატო გესწრებთ ეგრე ხმამაღლაო. ეგ არა დარბაზი თუ გინდათ ეგ არის. ისე ჩვენ გინდა ზუსტად ის არის რასაც ვაპარაკობთ. ეს სივრცე უნდა იყოს, სივრცე იყოს და არა ისო მარტო მოყურო ძვლის წინ რა. მარტო ყურებთ იყოს. ერთად მიცინოთ, ერთად ვიტიროთ ერთ სივრცეში. მე მგონი სხვადასხვანაირად შეიძლება ყურება, მაგრამ ძალიან კარგი იქნება თუ ის ალტერნატივად გვექნება, რომ სადღაც შევიკრიბოთ და ერთად ვიცინოთ ან ვიტიროთ რაღაც და მე თუ მოგვინდება სახში მარტო უყუროთ ლეპტოპში და ასე შემდეგ. შეგვიძლია დავამთავროთ დღევანდელი პოდკასტი. ძალიან დიდი მადლობა ამ პოდკასტში მონაწილეობის მიღებისთვის. მადლობა რომ გვიყურეთ. დანარჩენი კი შეგვიძლია კომენტარების სახით გავაგზავნოთ. ნახვამდის.